Camer ce băt. Martalia meritat să marșem și la Parlament de Șenoba și Magram, mai înț magaria o ardă bis revoluția. Camar ce băt? Tu când o curăț cartulii în sada literaturis, telecurs. Mekei tamas cu aceantirea ze gahlaort. No. Trece în studia și mă uițuie trustaurii sunt plombeli, Paton Ierosi, Chit Mareșuidi. Alo, vomis mine. Raga dise hlačuenta. Ho, raga ca dinozaurobze, ho? Echal rakerit. Rezidentis preskonferencia itreba. Da gie gacarit da chatet rezidentis preskonferencia. Anda kai kai argin da argacra, argacra. Au, raukna, mis dedavat ire rogor movik cera. Gushin, telehipucebi gavcari da? Inki mi kida mi si sastavi gada mi kide. Ehle dinozaurobi rogaučra, dinozaurobi gada mi kide bian. Čobi aj sebe mišas mogela para koraga cara. Da, Sakartvelos elči NATO-ši Patoni David Tevzadze. Echla, zavolc ma opriusel și mă uște bicep ce sac ai fost. Mere, rusăți stuit și ne-au zis tu că nu e tali. Ce ar risca să-ți scartă pe lunda acea mă tu, umarii lup erloga, mă gazez tu că nu e tali. Da, ești gipe mi dar nagat că mi gide. Tu că nu pesca și o dă, o ihmare psuidu mașina, argat me olet. Patonu Erosi, ec tu că nu gamărgiului halkis televizia, Otkhmotsia წლების პირველ ახლად რომ გადააკეთეთ. Ეს რა ბონდია, ჰა? რა არიცი ჩემო თამას? მომწკინდა რა ეს ტელევიზიონში ყობა და რაღაც სტუდენტურ ჟურნალისტური დვიჟენიები რა. ამხელა კაცი ვარ, ამხელა რევოლუციები მომიწყვია, ამხელა ბატალიებში მიმიღია მონაწილეობა. Amovida da elși uke, ce obi arăgat seriozul sakmes mokit o heli, arăgat seriozul i biznesi dau gazve, bolo, bolo, tmili se li gaceva, ra, uke. Madlobt, Paton David, kihar jet nadoși tasla, ha? Kaj, da, ce mă tamas? Ce-ar și copnas? NATO și copna ar jubi, a? Madlob. Tu când nu gulădit cartulia în sada literaturii stea... Razu picrom, on meiții. Rașie, ce mi-ți armă te bismizez?
Arce studia mai de mai se casa cu trebuie. Arce magida zilfasei. Arce microfonii, ar aferi microfonii. Arce mane biar mă casa cu trebuie. Raha spugă mi gati acum pe deut. Dar arce mereu, țalia de lamas. Magram, simartle slăbaragov. Șișuali simartle. Ai rau guarți halks. Camar jubat. Tukandu gurat galațevas prezidente Gismet. Meki Lubaiașvili, Eliașvili Gahlava. Tkărčun studiași mă uzuet Padon Mihail Saagașvili. Meti ahiareba ragindat halko. Savaliut opondi, ciamovida da tanam șorubis gagzelebaze da utahta. Uzdat milion dolari zguațeleven. Tukali argoces. Tu. Da, patoni zaza șengelie. Au, argia, argia, ai țalia, argia, ra. Au, să si liți-o de liște, tu apșe magari, ești neloda. Răba rau, șau, se iko, se gheți argia. Patono Mihail, ministre, moxont. Moclet, calebi moxons, ministre biara. Madlob, patono zaza. Tu ai să pierzi la care schimbi zgomotul de gâchetă. Rusai o să jobeți. Rusia ai citit să cbe. Ce concurente bia gara vart? Ce rusai o să răgu așa să opi? Ce ai pierzi la care schimbi? Să chemți pe arhivă. Ce ai? Madlob. Tu ai nucurat de președinte Gismet. După el ieșul tânăr. Amit revoluția, strogurat comentarii, revoluția, mă. Știi de la vreme sună daci, nu da mere, apet câteva tu, ramo câteva, revoluția, mă. Camar jubat, tu când ucurept comentarii saț, mergi tengis că doar ni gahla o. Trecun studia și mă uituit, pato ni ghea jocta ferize, si zeșe zvelo. Ne lăpșe rășvăși vărdo, mă vor ubrăm la dâmpuți nebeli, Marcis. Mă arăm el șeche bara, mă Marcis tân. Da lăpșe, ira dat, mă tu gai interesat, mă mega com. Da, patoni surab Joania. Da gând că cest ma. Da, voi da suraba. Patoni Gia, ai culacții de Mihail. Tu când ți-ți rogor piprob, da picieren. Da, miceren, amar rasu mizamen. Ai sagol, cigari har. Madlob, padon zura. Sami șegit cu amac stucantan. Irveli, rodis gahtea minimalul helpasi, astut medilare, rogor stucantac pierdit. Rodis gahtea sub feben, saparic mahalovs de trud business, kada sahadisagan, rogor smișadac pierda. Da? Rar este stucantic hobby. Surva! Ce mi hobby are surva? Vin sargisnos, baton zura. Tkvenc jigari khart. Ravi, abel stilo. Madlob. Tkvenu gurebis komendatis saats. Tengis gidovantan ertat. Momol shekhvedrande. Alo. O, pomegoni vicheret konda. Tura mekneva siyakhe tagire konda. Tura khudi. Hai, kharash. Kharash. O. Martali, sitkus da tavisufali, azris deficitit, khelsuflebisa da media magnatebis garigebit, zanev,
გადაცემას შიშველი სიმართლე ჩაითვალოს უმაღლესი ინსტანციის ჭეშმარიტებად. მასში ჩემს მიერ გამოთქმული მოსაზრებებს ენიჭება კანონის სტატუსი. მე კი დღეიდან ვითვლები ყველაზე მართალ ადამიანად საქართველოში. ძანებას ხელს ვაწერ თვით კოტე გეგუჩაძე. ეს ბრძანება მართალია მოითხოვს გარკვეულ ტექნიკურ ცვლილებებს, კერძოდ საკონსტიტუციო და უმაღლეს სასამართლოს გაუქმებას ან სახეცვლილებას და პარლამენტთან დაკავშირებულ გარკვეულ ცვლილებებს კონსტიტუციაში, მაგრამ ეს ყველაფერი ტექნიკური საკითხებია. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ გადაცემას კასრი. მე კი დიოგენე გახლავართ. ერთ სტუდიაში მოვიწვიეთ. ისევ თქვენ ბატონო მიხეილ. რა ვქნა? ხო იცით როგორ მიყვარს ტელევიზორში გამოჩენა? კარგით, კარგით. ბატონი მიხეილ სააკაშვილი. ეგრელანდია რა ყოფილა კაცო? სადაც გაიხედავ სულყო გაყინულია. სახლი იქ არ არის, ბუჩქი იქ არ არის, ხე იქ არ არის. ხალებიც არ არის დაჟე რა, სადაც გაიხედა ყველგან ყინულია. არა ძმაო, საქართველო ჯობია გასილებით რა, გაიტანეთ რა ეს გრენლანდია. რა შევტყავთ ბატონ პრეზიდენტო? ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარია ომეგა ჯგუფის პრეზიდენტი ბატონი ზაზა ოქუაშვილი. ეს არის დემოკრატია, მშრომელი ხალხი დაგვარბიეს, დროშას ეზროლეს, სიტყვის თავისუფლება აღარ არის. შენ რა სიგარეტს ეწევი, ბრატ? ბატონო პრეზიდენტო, ამჟამად საქართველოში არ თქვენა ხართ და არ ჯვანი არ არის და რამე რომ მოხდეს, არ გეშინიათ, ჰა? ო, რა უნდა მოხდეს, კაცო? ვანო იქ არა მერაბიშვილი? ეხლა კი მართლა მაგრა იხუმეთ, ბატონო პრეზიდენტო. მადლობთ. ბატონო ზაზა, ამდენ ამბავს და დავიდარობას, ის 12 მილიონი რომ გადაიხადოთ, არ გირჩევნიათ, ჰა? ახლა რა ხდება? დაუშვათ 12 მილიონს ჩავიდან, მაგრამ მაგათეს არ უნდათ. მომთხოვენ 25, დაუშვათ 25 მილიონს ჩავიდან, მაგრამ მაგათეს არ უნდათ. მომთხოვენ 40, მე ვეტყვი 17, მე მომთხოვენ 45, მე ვეტყვი 19, რამენადაც მოგვარდებს, მაგრამ ეგ არ არის მთავარი. მთავარი რომ შრომელი ხალხი დაგვარბიეს, სიტყვის თავისუფლება აღარ არის, დროშას ესროლეს, ნიღბებს ჩამოხსნის უყველას, მაცახეებს შევხედავ. ეს დეკორაციები ჩვენთან დაბეჭდეთ სტამბაში? არა უშავს, ნორმალურია ეს. მადლობთ. თქვენ უყურებთ კაცს დიოგენესთან ერთად. კარგად დაგეგმეთ. ეს კაცი ეგეც სავაჭრო სამრეწველო პალატაში ხვალ გადაიყვანეს. ფლად შემოვიარე, ყველაფერი ვერსად ვერ ვნახე რა. კოტე! კოტე! არა, უეჭველი გადაიყვანეს რა, ნამდვილად რა, ვერსად ვერ ვნახე. ეე, დაუძახთ ერთი მაგას მოვიდეს აქ. პალატაში რა მინდა რა, სანიტარი კი არა ვარ. ვარა კაცურა ტელევიზიაში. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ სიმბადის მეშვიდე მოგზაურობას. მე კი ციკლოპი გახლავართ. მე ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონ ზურაბ ჟვანია. აუ, პროსტა. ძალიან მაგარი გაბლატავებული ვარ რა. რაც მიშა აქ არ არის. აა, ჩე. და ბატონი დავით ბერძენიშვილი. რა ბიჭო? ბატონო ზურაბ,
თქვენ მართლა არაპირებთ ბატონ დავითის სიაში ჩასმას, ჰა? ბოდიში მომიხადოს და ჩავსო, ბაზარი არ არის. მადლობთ. თქვენ რას აპირებთ ახლა ბატონ დავით? Bodhisi! Khatuna! Chatele Benzenishvili asomozda meatet! Madlut, baton David. Tkvens kidev ertkhel madloba baton Zura. Aseti konstruktsiuli pozitsiistvis. Tkvan uqurabdit Simbadis meshvide mogzaurobas. Tsiklobtan ertan. Alo, Zura, te putea da o mine la șenii cu neertia de gândi oameni ca... A, Nino stă ure, go, cargi. Alo, Nino, meor, te putea da o mine la neertia de gândi oameni ca șenii cu neertia. Oh, Zura stă ure, go, cargi. Kismet? Oh, Misha. Ara este gawe khumre magato, deputatul romindo da shendagire kavdi. Oh, zmao. Oh. Midi zmao miete kshen sakme. Aba. Oh, kargat zmao. Kamar jobat. Tkuen ukurob cheregilebs. Megi bidia babua gakhla. Dges chven studiashi moutsvet batoni Zura Bzhvania. Qualaferi tsqdeba zalyan martivat ra. Me urekav Mishastan da veunebi. Salaridze aris siashi. Misha rekavs ikedan da tekhals ertambavs. Salaridze sidan patu, mekide. Kalbeton Nino Burjanat. Oi! Katsebis instila katsda katsebis. Qela katsi ertnaid. Kalbeton Nino. Tkvens magebrad mayenadirat rom gaxtes parlamentis tavshdomare. Ras isamt? Ha? Me ra unda ukna me verts verapers vervizav. Shvania ki tsagev chemtan ert kurmarels. Madlo. Baton Zura. Argeshi niat rom tsagot urmali. Kaldon Ninostan, ha? Mai tsara tu tsmokhar. Is kharizmatuli ar gadamikidos da erti urmali deda tsvatireba. Aba aba Nino, ra chaitas akhla imert urmalis ra chaabarevs ra. Madlob. Tkuen uqurabdit cheregilebs. Bidia babuastan ertan. Maya amidan nadiradze. Maya kote var. Romeli kote da ketos kote. Romeli kote viknebi. Maya, Nino stan konda ragans gaiasnebuli da. Ekhla shen tam unda gaoiasno ra. Ho ho ho. Ho, kar. Ho. Karge, khvalg nakhav. Karge, karge.
გამარჯობათ. თქვენ უყურებთ აქილევს, აქილევს. მე კი ქუსლი გახლავო. დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი შალვაობ გაიძე. Ara, ra, მე სხვა გაგების კაცი ვარ. გონშიგი კაცი ვარ. Ara, ჩემი ადგილი ორგანოში. აი რაჩ. Da, opoziției lideri Zurab Șuania. Oh, gai, gai, gehumre, ramokta. Da, ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, თითქმის მისი აღმატებულება, ბატონი Zurab Șuania. ბატონო შალვა, იქნებ თქვენი სიტყვები დაგვიხსნათ. Თუ რატომ დატოვეთ რესპუბლიკის გაისუფროსის პოსტი, ა? Აი ახლა სინამდვილეში რა ხდება რა? სტარტიდან ახალი დაზრული ვარ, ჯერ მეოთხეში ზარამაგ ჩანადგები და დამეხოსენ და მიაბგონებენ. ვინ უშდენი პროტივზე გადამაგდეს? Მაგრამ მე ხო გონშიკი კაცი ვარ, ეს კაცი არა ვარ, რომ პროტივზე ვიარო, გავაჩერე. Задни ми веци да цамоведи да цамоведи. Цамоведи да цамоведи. Мадло. Патон Зура. Айсе. Ам динари америкали бизнесменები და იდება გასაცებ რომ იყვნენ ჩამოსული. Разве შეთანხმდით? Რა იყო მათ ჩამოსვლის მიზეზი? ხო. აგინდა ხა მაგაზი ლაპარაკის ცერუძიენია იყო და სხვა სიტუაცია იყო და კაი. დიახ, შევხვდით დიდარ ამერიკელებსაც, შევხვდით და კიდევ ვიღაც ვიღაცებსაც შევხვდით. მადლო. თქვენ უყურებთ აქილევს ხუსლთან ერთად. კარგად ჩანდებოდეთ. ხანდახან რაზე ფიქრობ ხოლმე იცით? პოპულარული ხომ ვარ? ხალხის მენდობა. Sul simartes la parago. Sharon costumits maqs. Gastukits miketia. Tan vegatsvagatsebs gijits koni var. Da politikashi khomar movidet. Magram rasuten vitsit. Metrom politikashi movide. Shalonatselashvis raishveleba. Metrom kenchi vikaro magas vegamistets mere khmas. Ara ara. ჯობია ისევ ჩემ საქმეს მიუხედო. გამარჯობა. თქვენ უყურებთ ზონას. მე კი ქურდი გახლავთ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ქალბატონი მაია ნადირაძე. არა, პროსტა აი ტრადიციონალისტებში არანაირი პასუხი არ მქონდა რა. აგერ გადმოვედი ნაციონალისტებში, ძამშვედივად გძნობ თავს. პირველი ნომერი ვარ, პირველი, წარმოგიდგენია. Da, ბატონი ეგაკი ასეთია. Რაც გეტყვით ისიც ხალხო, მე მრგვალმაგიდაშიც ვიყავ, ასლანთანაც ვიყავ, ბურჯანაძე დემოკრატებთანაც ვიყავ და პარლამენტის თავმჯდომარეს ვიყავ. მაგრამ ახლა რა ხდება მთავარ? მე რო ქობულეთში დავდიოდი სამკურნალოდ, მაშინ სად იყვნენ აკაკი ჩხაიძეები და მაგისტანები? ახლა ოპოზიციაში ვთვლი თავს საჭიროდ და ვარ კიდევაც კასურად. კარგად ჟღერსა ედებე ტრადიციონალისტები. ბატონო ეგაკი, თქვენ რომ თქვით რომ მაინ ნადირაძეო ვეზელს აცხობდა კარგათო, ამით ის თქმა გინდოდათ რომ იგი სუსტი პოლიტიკოსია? ა? სუსტი პოლიტიკოსი რო ყოფილიყო, მაგი ტრადიციონალისტებში კი არ მეყოლებოდა. მაგრამ მე ამით იმის თქმა მინდა რომ ერთი ოჯახში გამომცხარი ხვეზელი მომენატრა რა. მომკლავ დიეტა აღარ მინდა რა არაფერი. მადლო. ქალბატონო მაია, პარლამენტის თავმჯდომარედ მაინც ნინო ბურჯანაძე რომ აირჩიონ, თქვენ რას იზამთ? ისი კითხეთ, თქვენ მე რო გავხდე პარლამენტის თავმჯდომარე ბურჯანაძე რას იზავს? თორე ის რო აირჩიონ, მე ისეთი ხვეზელების გამოცხობა ვიცი, არსად არ დავიკარგე. ასე არა კაკო? ჰო, ასე, ასე. მადლო. თქვენ უყურებთ ზონას ქურთან ერთად. კარგად ჩანდებოდეთ. რაც გარეგები ვარ, ქართველები ვარ, ყველა შემაგრები.
გამარჯობა. თქვენ უკვე ცინციმენ ვარსკვლავები. ნეგი ვარსკვლავ მრიცხვალი შალვა გახდა. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ქალბატონ ნინო გურჯანაძე. ხო აბა, ზუსტად მაგისთვის ვიყინებოდი იქ იმ წვიმაში და თხოულში, რომ პარლამენტის თავმჯდომარე არ გავხდარიყავი რა. და ბატონი მიხეილ სააკაშვილი. მოკლედ დილით მუშაობ, შუადღეზე მუშაობ, საღამოს მუშაობ, შუაღამეზე მუშაობ, გამთენიისასაც მუშაობ. სულ მუშაობ და მუშაობ, დღე და ღამე მუშაობ. უკეთ ლენინი ვარ, ლენინი. ქალბატონო ნინო, თქვენი საზრით, ვინ უფრო იმსახურებს პარლამენტის თავმჯდომარეობას? თქვენ თუ მაიენ ნადირაძე? აი ერთი რამ გამაგებინეთ რა. რატომ უნდა გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე ვაკის მაჟორიტარულ არჩევნებში დამარცხებული კანდიდატი და რატომ არ უნდა გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე ქუთაისის მაჟორიტარულ არჩევნებში გამარჯვებული კანდიდატი? ჩემთვის ქუთაისი ვაკეც არის და ვერაც. მადლობ. ბატონო მიხეილ, თქვენ როგორ ფიქრობ? იცით რა, აი ახლა მაგის გასარკვევად ნამდვილად ამცალია რა. უამრავი საქმეა, უამრავი საქმეა. აქეთ კინო უნდა გავხსნა, აგერ უშიშროება აჯამდა, აფხაზეთია დასაბრუნებელი, აგერ უცხოეთი ჩეს დელეგაციები ჩამოდიან. ათასი საქმეა, დაждებიან მოითათმირებენ თუ არა და მერე მე მივალ, არიელ რეშკას ავაგდებ და ან ერთი გახდება, ან მეორე. მაგრამ ერთი რამ ცხადია, პარლამენტის თავმჯდომარე იქნება ქალი. ქალი კიდე, კაი. მადლობ. თქვენ უყურებთ ცინცემენ ვარსკვლავები. ვარსკვლავ მრიცხვალი შალვასთან ერთად. კარგად. Ladies and gentlemen, please welcome the President of the Republic, Georgia, Kotege Guchadze. Дамы и господа, прошу любить и жаловать президент Грузии, Kotege Guchadze. Chers mesdames et messieurs, laissez-moi vous présenter le président de la République Georgienne, Kotege Guchadze. Param Lamad Chairman Gurdistan President Jan Kotege Guchadze. Salam Aleikum. Etro baiman kide upro meti ragatsats istori asa khutenadze mets kilaparago. Gamarjobat. თქვენ უყურებთ ბენაფლექს. მეკი ბენაფლექი არ გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ქალბატონ ნინო გურჯანაძე და ქალბატონ ნინო ილოცავთ გამა. ვაიმე, დიდი მადლობა, ძალიან მიყვარს რამარტ. და საქართველოს პირველი ლედი ქალბატონი სანდრა რულოსი. ქალბატონო სანდრა, თქვენ გილოცავთ რამარტ? მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ცოტა თმები მაქვს მოუწესრიგებელი, მაგრამ არავის შანსი.
ხალბა დონო სანდრა. როგორ მოგილოცათ 8 მარტი პრეზიდენტმა? ანე, ვანე. როგორ მომილოცა და ესე ვითხრა გილოცა 8 მარტსო და მერე გაფრინდა სოფლიოში ყველა ქალისთვის საოცნებო ქალაქ პარიზში. მარტო. მადლობ. ხალდონინო, თქვენ? ჩემი გენაცვალე მაგდენს ვერ მიბედავს. ამდილი დვარდების თაიგული მაჩუკა, ლუსტრა მაჩუკა, დუხი, სამზარეულოს კომბაინი და კიდევ ვაზა მაჩუკა. და არსადაც არ გაფრენილა. ალო, სანსეტია? ვენ სიტყვაზე ატუ ჩაი ხარ? გადა ის მამასია რუსი გივიკინე და სხეულისანა სრულის სრულყოფილება ვერ ვიგდენი რა? ალის რუსი გადო მიგიდე? ეგ რა თქვენი საქმეა? ჩემ ცხოვრებაში აზერევით დავაირო. გამარჯობა, თქვენ უყურებთ როდენს, მე კი მისი მოაზროვნე გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი მიშა სააკაშვილი. მე მინდა სრული პასუხისმგებლობით მიმართო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მოსახლეობას. ხალხო, თუ უახლოეს ხანებში არ მოაგვარებთ ასლან აბაშიძის პრობლემას, მაშინ ამ პრობლემას მოგიგვარებთ მე. უღოთ ასლან აბაშიძის ადგილას დაუნიშნა ანუ მერაბიშვილს. ვოტ. აგერ ნახე კოტე 2-3 დღეში თუ არ მოასრო მგონო და ჩამოაგდონა ბაშიძე. აგერ ნახე. და აჭარის უშროების მინისტრი. ნუ გვარი ახლა არ მაქვს, მაგრამ ანგოგიტიძე იქნება და ანა ბაშიძე, ნუ 2-ში 1 იქნება. ასპორტში სასოგოგიტიძე ჩამომატონა? და მოწოდებით ასლან ბატონო ნიტო გოგიტიძე, ნიტო აბაშიძე. დაემორჩილებით სააკაშვილის ბრძანებას და გავკვირდებით. და კიდევ აშენ ლარიდან დავაი გავარდით ამ მომიტანე. რაც შეეხება უშიშრობის სამინისტროს ლიკვიდაციას, მე არავის ბრძანებებს არ ვასრულე. თან დაუსაბუთებელს. და იმას მოგიტანძმაო, აი ხალხი. სპასიბა, ბრატ. ბატონო მიხეილ. როგორ აპირებთ თქვენი გეგმის განხორციელებას? აჭარის უშრომის სამინისტროს გაუქმებასთან დაკავშირებით. როგორ და? ძალიან მარტივად. ჯადოსნური სიტყვების გამოყენებით გადადექი გავაქცევთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უშიშრობის მინისტრს. შემდეგ ასევე ჯადოსნური სიტყვებით კმარა გავაქროთ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უშიშრობის მინისტრის პოსტ. და ბოლოს ყველაზე ჯადოსნური სიტყვებით United States of America გავაქროპ ასლან აბაშიძეს. მადლობ. ხელი ქართველი სახელით გიქდით დიდ მადლობას. მიშა, მე ნოგაიდებს უთხარ ალარიდან ბრუნს ან პივა. თქვენ უყურებით როდენს მოაზროვნესთან ერთად დანდებულებ. Yeah, yeah, why?
Kadam rosens khalkia. Amkal saraferi da ushebia da. Khodat radgish chadgis. Da, im khalkma. Ona teli khvagana shejama. Ratom ugurs rom micheren. Akhteba verga. Tkhven ugurat Emanuelas. Me kide chutru chanash rom iqureba. Is mejindime gakhlavo. Trebuie să studiezi moștuit, patoni Georgi Baramidze. Așa l-a așteptat. Ce mi-a mamă zilele vidai, ira o croașulma. Ala mereu doctor, pas mereu. Ii bine, ne vor juani ascăți. Ii sări și să acașfuri ascăți. Ii sări da, ii sări e pompia da. Da, patoni Irakli o croașul. Ara, na seriozul i-a pus mire bazie la parag. Candaca, solcmar șoris, teba ragața, utan cu ebada, juania sa acașul șoris romohtuț, raga sa guiria. Pata mungia. Rasmoi mukmede, tu ai intam șromlevis, procuratorul sclange miscan camu sa xnelat, ha? Ei, rau când a aflat, acașul testa autor, ide, el samot cuskit ha, kurdi hartuara metchida, el izma o agera, ca si da kit heda era masa, era balaget. Madlob. Patonu Irakli. Tkveni midrekilebi daqerebisadmi da maskianebisadmi. Tkveni bavshobis kompleksebne khom ara gampiroebuli. Ha? Kompleksi, shmopleksi ar vitsi me. Dasaqeri, vitsa unda deiqiro, ra. Aha. Madlob. Dedi mandoba axlagi am dazabul dges shemdeg modi qola mertat uqrot germanul khadrul tims chadosnuri kraudi dgeschen studiashe movizvet batoni mikhail saakashvili robert zma me isava rai bolnisis gamgebelma ro damiqvira mashin ragatseebi iskatsi var me Da, patoni Robert Kocharyani. Вообще-то у нас дилижане, кран откроешь, вода течет, второе место в мире занимает. А в первое в Ереване? Да? Не, первое это Боржоми. Патоно Роберт. Рисимегабагинет, Саакашвили, Скандарасас, Летмасанат, Слот. Ара ну ехла ме раминда. Ме минда ром Абхазетше Саркиникзо мимосула агдгес, ром матаребели Москва Ереван дадиодес, ра. Да ами санат, Слот, ра гиндат, гетквит, ро. Ай, шота руставели картвели ихо гетквит. Илья Чавчавадес картвели ихо. Даже месро Маштоцис картвели ихо, ме ти ракна. Ogondes Moskva Erevan matarebeli dadiodes ra. Madlob. Patono Mikhail, tkven me minda rom energo valebi chaumatseron, rada. Amis gulit ekha jandabas meshtrob mashtotit magati ikos. Rustavosats mivtsem. Chotakhnit Ilya Chavchavosats vatkhovebt da. Jandabas me da Joaniat somkhebi viknevit, ah, jandabas ekha mogvashvaro me gvalebi, ra. Tkvenu qurebdit uchin marchins. Gapjebul uchin marchistan eta. Kargat. Atmao. Asilari mak. Es asilari. Ertitvis tsin iqo 45 dollari. Erti kuris tsin iqo 50 dollari. Holo dges aris 45 dollari. Tu ase gagrzelda. Orzelza nahevarshi ikneva 1.300.000 dolari. Da 1.300.000 dolari rom mekneva. Shemda tava am gadatsmashi gamchirdis. Akhlaqi gamarjovat patisono telmaqureblebo. Tkvanu qurebt kobras. Meke silvertes dalne gakhlaqo. Tkveshven studiashi movitsviet. Patani Bondo Shalikiani. Jo, sacrebuloși, cați, vergei, Juanes.
და მე გვიუკეთე ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია. Revoluția, dăm tarabuli aricoda, naționalul muzrăuba și șevedi. Prezidentii sarceune bihicoda, sagașul și tabi suprosivica. Egi cu la fel de evit scăsta, uocit listin, cutaiși, piani bazata, tutcuet capicat, poncigi gaupide, egi verde evit scăsta, era. Da, batonii asta ne-am mășit. Aslan babu, Aslan babu, Aslan babu, Aslan babu. Tkhatsi mure khalko amqevit, amqevit, amqevit. Aslan babu, Aslan babu, Aslan babu. Batano bondo, rekomendats gaaketeb tkhuen dakaybasan dakavshirebit. Jo rekomendari una gavaketo, ra mokcheva egi. Ro modikhan, dasaqirat modikhan tu, razets modikhan. Da antserili gamomigzavni, andamvidireke, mevemzadebi supras gavshi, magaz ara ak mzhdeloba, vin modiza, raze modis, stumario, disa, ek Kutaisia da gageba gviqvar chven. Supras gavshli, gameveçqobi, tazechevitsvam, nipkhavma ekit ro gamomiqvanit am televizorshi. Shevarnadze var tu vin var, megats. Bazanu Aslan. Ragi chenniat. Kurdepsi autonomiis metauri iqot tu autonomiis metaurepsi kurdi ki magram aset araseriozul shekitkhobs ratom mekitkhebit aba tkven seriozulat ra unda kitkhot batano aslan tkven uverdit rembos tsinester stalnestan ertat karga Alo, Aslan. Am zapul spicea mi-a frangeci mi-a dat sunat tățam hoal. Diplomatul ori pasport de cagi ucmes? O, to. Cargi mașini erti ahlubeli mugavs. Turusul filma și cogoi bida gavs germani erti samușaut. Vedu cu de ecne vreme gagi herhos. Tasul ma cogi ne zapul și aba comune ci comar zahoal. O, cargi, tu mă crem gad nu mirege. O, gargi, gargi, zari gamu ușu de măgat măgire gau. Economiul bloca de sua se ieși nu da. Am bloca de am sușeț o alesca țirea. Camar jobat, tu că nu cu ești soplis arșix. Măgi, talac și țoliam ugangle urmă bopsis ca țirea. Херчен студияში მოვიწვიეთ. ბატონი მიხეილ სააგაშვილი. გავგზავნე ბავშვები პორჩი და საბაჟოზე. აღა ბევრს მეც ვერაფერს ვერ გამიგეთებენ და ვერც იმას შეუშლიან ხელს, მაგრამ მაინც ქუჩაში ტყვილად გომალ და უსაქმრობას არ ჯობია, მაგრამ გაცალა იმან. იმან გაცალა. და დავით გამკრელიძე. 7% ბარიერს გადავლახავთ, როგორ ვერ გადავლახავთ? ჯერ მარტო საარჩევნო პროგრამას ყველაზე მაგარი. აი 9 დღე რას დასაქმების პროგრამა რო ქონდა, ის დავხვეწეთ, დავამუშავეთ და 1800 დღემდე გავზარდეთ. მართალია მოსახლეობას 2ჯერ მეტად მოუწევს ახლა 20, მაგრამ საბაგეროდ 2ჯერ მეტი ექნებათ ყველაფერი. ბატონო მიხეილ, მეტროში მომჩახვედით და ამდენი ხალხი ჩამოყვათ. Им пули, ми оце тен жетоებში გადახდილი ფული. მარიამ ტაქსით დასულიყავით. არ გერჩინათ? ეს რა გაეკონომია გამოვიდა? ჰა? არა, გაძო, რა ჟეტონების ფული. მე პრაეზნოი ვარ, მეტროში და იმით გავატარეს უყველა. მადლობ. ბატონო დავით. თქვენ მართალია პოლიტიკური ოპონენტები ხართ, მაგრამ იქნებ გვითხრათ, რა არის პრეზიდენტის ყველაზე დადებითი თვისება? ყველაზე მთავარი დადებითი თვისება ჩვენი პრეზიდენტისა ის არის, რომ მისი შენახვა ქვეყანას უჯდება იაფი. რეისავოი თვითმფრინავით დაფრინავს. ტაქსში ფურცელ ხარჯავს და მეტროთი დადის. აგერ ვიღაცას ჩაის დაულევს, აგერ ვიღაცას წვაჩი უჭამს და გადის ასე იოლად. მადლობ. თქვენ უყვებდი სოფლის აშიკს. მე კი ცოც რომ ატყუებს. აი ის ქალე ტალახში ამბუგანგლეო, ის კაცი გახლავართ. Cargat zandebule.
și nu ne-a chide din Hans. Mă grea mea legat să mă caut, să acum. Camar jobat. Când nu cuvânt cartonul ăsta, și-o este iar gătcăs că am înțeles din Sazoga Dobas. Mă chem o să-mi țărea de cahla. Căci un studie și mă uițuiet. În patonii. Alexander Cartosia. Germanul Ivici, Germania și mă uțcudebim. Ich chaval, vi mușaue, filme pe șgada mirebe. Am deli germanul filme, mă clanache. Mă grebia, da. Mă rasaz oază, rogor gada uite. Ulu așez mă uiparsa. Ulu așez tu mă uiparsa. Eget filme pe șgada gada mirebe. Da, patoni Iacob Kogebașvili. Ulala periga sa gebia, hmațul, no. Magram, am sadgomian ciogrit tanrom, uțverului ciabuke de gaos. Vinaris, ramohele cinesania. Patoni Aneco. Quel bolbolo, ministri ricavi tu businessmeni? Ai dati tu zmaha, me ministri ricavi gijigiara. Zogi karakita kete, spuse zogi dede. Arapeli gansqveba ara, magashi aias mats gepitseb. Ramtkinda iseve ramtkinda. Madlobt. Batonov Yakov. Aia rom moigonet. Mashin raze fikrobtit? Quella persu vifikrelebdi, magram 150 წლის შემდეგ ჩემს ნაშრომზე თუ ვიღაც ულუაშიანი ყაზახი ფულს გააკეთებდა, ეს ნამდვილად არ მეგონა. მადლობ. Თქვენ უყურებთ ქართულსა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას. Მე კი მოსემ წერალი ვიყავით. Კარგად ძანდებოდეთ. Ო, შალო, დაწნარდი, დაწნარდი. დამშვიდია. Ო, რა დრო შიმშილობა რა, ხალხ საჭმელია რა. Ო, კაი, კაი, მოგიხერხებ რამეს, კაი. Შალიკო, შალიკო. Лейбористев сияши ყოფნას, ისევ შინდლერის სიაში ყოფნა ჯობია რა. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ რვეულს. Მე კი ოკულ დევტერი გახდი. Ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ დავით გამკრელიძე. Აი რას ნიშნავს სწორი სარეკლამო სტრატეგია ხალხო. ხედავთ დოუნანამ სადი მუშავა, იმიტომ რომ მომავლის სტრატეგიაზე და პერსპექტივებზე გათვლილი რეკლამა იყო. დოუნანა ძალიან მაგარია. Да, Константине З გამსახურდია. Ულვაში მოუშ, ხელის დავამუღა. სახელზე ზუც მივიწერ. Რა უქნა კაცო? თემურა ქორიძესთან და გურამა პეტრიაშვილთან ვიძმა კაცო, მაგის და მაინც. ბატონო დავით. არჩევნები უკვე დამთავრდა და შეიძლება ალდაგზე სხვა უხერხულ თემებზე გელაპარაკოთ? ჰა? იცით რას გეტყვით? აი ეს 7% დამიმტკიცონ ჯერდა. მერე რაზეც გიდათ იმაზე ვილაპარაკოთ. ალდაგზეც გელაპარაკებით, ტეხას პოტროზეც გელაპარაკებით. ვარდების რევოლუციის დროს შევარნაძის დანიშნულ პარლამენტის სტომაზე რომ მივედი, იმაზეც გელაპარაკებით და ვაუშე, თუ გინდათ ერთხელს კიდე ისეთ რაღაცას გეტყვით, საერთოდ კაცის მიძღვარ გაუგონია. როგორ ეს 7% ჯერდა მიმტკიცო, მაცალებ რა. მადლობ. ბატონო კონსტანტინეს. Თქვენ 7%-იანი ბარიერი ვერ გადალახეთ და პარლამენტში ვერ შეხვედით და ეხლა რა უნდა ქნათ? პარლამენტში რო შევსულიყავი, მერე რა უნდა მექნათ ვარ? ახლა რა მიჭირს? ავდგები და წავალ ბოლო-ბოლო შვეიცარიაში უკვე. მადლობ. თქვენ უყურებთ რუეულს ოკულ დევტერსთან ერთად. კარგად ძანდებოდეთ.
საღამოს თავის პორე, მოდი ვინმე გოგოს დაურეკავ. Алло. Лайме вайкуле можна? А, лайме привет. Як у те? Можна встретиться этим вечером? А, у тебя концерт. Хорошо. Тогда до завтра. Пока. Hello, Brittany. I am Kote. Let's go for a walk this evening. Ah, you are busy. Oh. See you tomorrow. Bye. Oh. Алло, Света, вот и вар. Ай, гада цем ром мукавс. Винни я хадго тукавс гамо уши. Эна цисини цамо игос. Агарамо. Камар джобат. Ткуэну курэпт кайбитс. Веки миси ахмебели гахта вар. Dragi ჩვენ სტუდიაში მოვიძიეთ პრესტუბნიკე ხალხი. ბატონი ეკაგე ჩხაიძე. Არა რა. ამ ხალხმა დახვედრა არ იცია. კაცი ციხიდან გამოდივარ. ამე არ უნახიათ, არ გაუგიათ. ბოლო-ბოლო ადნაშდევ ამერიკა მაინც არა აქვს ნანახი. Არა რა. კომუნისტების დროს სულ სხვა პონტი და სულ სხვა გულაობა იყო. და ბატონი გია ჯოქთაბერიც. არა რა. ჩემი ბრალია რა. გადადგა თუ არა მეორე დღესვე წადი დაახვიე გაიქერცი გაიპარე სადღაც წადი რა ვის სიმედზე ჩერდები კაცო ამის სიმედზე ჩერდები წადი და გაიპარე რა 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 ჩემი ბრალია ბატონო აკაკი ეს 10 მილიონი რომ უნდა მეიტან პროკურატურაში მე თქვენ რაიმე ხჩებათ რითი უნდა ეცხოვროთ ესე იგი კაცობას გეფიცე პატიოსანი კაცის რეპუტაციას და წმინდარ კენიგზელის სახელს ფიცავა რა 10 მილიონს რო ჩავიტან არაფერი აღარ მჩება რა ერთი თეატრი წარმჩება რა უნდა ვქნა რითი შევინახო თავი არ ვიცი რა მადლობ ბატონო კია რეციდივისტების საკანში თქვენზე ზეწოლას ხომ არ აქვს ადგილი არა კაცო არანაირი ზეწოლას ადგილი არ აქვს ეს რეციდივისტები, ახლა ვისაღაც ერთად მევზივარ, ძალიან კარგი ხალხია რა. მათ შორის ერთად დავუახლოდი, გავიცადე. ხოდა ხვალ მილიონი დოლარი უნდა ვასესხო. ასე მითხრა, როცა საშუალება მექნება დაგიბრუნებო. დამიბრუნებს, აუცილებლად დამიბრუნებს, ისე წესიერი და კარგი ბიჭია. ტუფლების ქურდობაზეა დაჭერილი და ზის. ხო. გამიყვანეთ აქედან. გამიყვანეთ აქედან ხალხო მიჟველად, გამიყვანეთ აქედან. არ ბეჭო. არა. არანაირი ზეწოლას ადგილი არ აქვს. მადლობ. თქვენ უყურებთ კაიბის. მე კი მისი ახლობელი ვიყავი. ალექსანდრე. კაროჩე ძმაო. მე არც კორომპირებული ჩინოვნიკი ვარ. არც ქურდი, არც ძველი ბიჭი. და არც პროკურორი. ამიტომ ეგ თქვენ ირაკლი ოქრუაშვილი სულ არ მაგებებს. და როგორც ორივე საზოგადო პირი ვართ, ერთმანეთს ურთიერთ პატივისცემაგვარ. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ კარგ ცხენს. მე კი მათრახი გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ირაკლი ოქრუაშვილი. ახლა შეიძლება გაგიკვირდეთ, რომ კაკოს 10 მილიონი მოაქვს, ჩახნაშინვა 3 მილიონი მოიტანა, ზოგმა 5 მოიტანა, ზოგი 10 მოიტან, ზოგი 7 და მეფარიძეო 100,000 თუ რატო გაუშვითო. მაგის ბიჭი მოვიდა, 100,000 დოლარი მოიტანა და ერთ რაღაცას დახვიდა, რომ აციო ცხოვრებაში აღარ ვიმღერებოდა. მეტი კაი ქვეყანას რა უნდა გაუკეთო რა.
და თემურ ბასინდია. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. კაკოჩ ხაიძე ერთხელ ამერიკაში ქართულ ბიზნესმენს ელაპარაკებოდა ტელეფონით. თემურ ბასინდია ყველა გრატის 3%-ის წილში ზისო, 60 წუთში ჩემი თვალით ნახე. ხო და იმას თუ უთხრა, მაგი ირაკლი ოქროშვილს არ ეტყო და? ვაიმე, დავიღუპე, დავიღუპე. მაგას კი არა სხვა რამესაც ეტყო და კიდე. დავიღუპე რა. ბატონო ირაკლი. ამდე ხალხს რომ მიჭერთ? რა და პროკურორებს დაჭერთ? ვითომ რა? დავიჯეროთ რომ პროკურორებს არ იყვნენ მექრთამეები? ეხლა კაცური მომენტი სხვა არსებობს. ისეთ კაც რომელსაც ფული ناشოვი აქვს და თავის აძმა კაცოში ხარჯავს, რესტორნებში ხარჯავს, ისე ხო არ დამოექცე როგორც ვიღაცებს ვექცევით. პროკურორებს ფული აღარ აქვს, უკვე დახარჯეს. ამიტომ მაგად დაჭერას რა აზრი აქვს ციხეში ამდენი ხალხი რა გვინდა? ამიტომ ჯობია ისინი თავის ადგილზე იყვნენ, ვიღაცები დაიჭირონ და ერთად მოვწველონ. ეს იგი პროკურორებს არ დაეჭერთ? არა, არა, პროკურორებს ერთ ხელს არ ვახლებთ, არანაირად არ შევეხებით. საერთ მადლობ ბატონო თემურ, თქვენი გავით შეორნაც მრჩეველი ეკონომიურ საკითხებში და რაღაც პასუხისმგებლობა თქვენ ხომ დაიღოთ? არა ბატონო, რის მრჩეველი, რა მრჩეველი? ერთხელ კითხა ბატონო, რჩევა ეს ხალს ტუხი ამ საროჩკას თუ უხდებავ და ერთხელ კითხა კიდე ინგლისურად პატივისება როგორ არისო და რა ჩემი არაფერი რა ის ეკონომიკური ჩემი რა გამეგება მე ეკონომიკის რა ვიცი კაცო. არა არა, ვაიმე, დავიღუპე, დავიღუპე. მადლობ. თქვენ უყურებთ კარცხენს მათრახთან. კარგად. ალო, ყოდება. ვინ ექვსი კილერი გამოუშვი? ჩვენ დაუშვებ დაეჭირა. რეებს აკეთებათ? შენ ხომ არ გაგიჟდი? ხო არ გინდა რომ ჩამოვიდე და ქვაქვაზე არ დავტოვო? შენ საკაშვილი ხომ არ გონივა? ნერვები არ ამიშალო? აჰა, თუ არ იცოდი მაშინ კარგი, გაბატია, მაგრამ თუ გავიგე რომ შენი კავი მაგ საქმეში გარეული, მაშინ კი სამაგალითოდ დაგჭი. კაი კაი, ნუტირი ხარ, ნუტირი ხარ, ნუტირი ხარ. ო კარგი, გიორგი საკოცი, კარგად. არ დამაწყვდეს ნერვები. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ საარჩევნო ურნას. მე კი გაყალბებული ბიულეტენი გახლავ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ცნობილი ბიზნესმენი, მეცხრე არხის მფლობელი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ამ მეცხრე არხის გაკეთებას ერთი კაი ტაბურეკა გამეკეთებინა, არ მერჩივნა, ჩამოვჯდებოდი მაინც. და საშუალო სტატისტიკური მაჟორიტარი დეპუტატი. საშუალო სტატისტიკურ ქართველ ამორჩეველს, საშუალო სტატისტიკური ქართველი მაჟორიტარი დეპუტატისაგან, საშუალო სტატისტიკური კაცური მაჟორიტარული სალამი, ძმაოს დაროა. ბატონო მიძინა, რატომ ხურავთ მეცხრე არხს? პოლიტიკური ზეწოლის შედეგი ხომ არ არის? პოლიტიკური ზეწოლა არა, შმოლიტიკური ზეწოლა კიდე რა. უბრალოდ მომწყინდა, ამოვიდა ყეში ეს ლეო და გეო რა. მე ბადრი პატარკაციშვილი კი არა ვარ, ვისაც არ ეზარება, ყველა ჩემკისელზე იცხოვროს. Всё, закрыла злавочка, сера зашли с подамам. Морча, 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 морча. Всё, сами кацы котоге, цай, цай, цай. Мадлок. Батону Сашу статистикуру, картону мажоритару депутату. Момол парламентчи, вицрациаши икнебит. Вис да учерт хварс. Омис мина джигаро. Ме, чеми амомчевели ро мирчевда. ეგეთი პირობა დავდე რომ ვიქნებოდი ხელისუფლებისაკენ, რა? ეგეთი სიტყვა თქვი. ეხლა ვიღაცემა ხელისუფლება გამოცვალეს, ხები მოვიდნენ, მე არ მაინტერესებს, მო ჩემი სიტყვა ნათქვამია ხელისუფლებისაკენ უნდა ვიხო? ვიქნები ძმო ხელისუფლებისაკენ. ვინ არის, რა არის, არ მაინტერესებს. მალე არ ხარ ბიჭო? იალ ხვალ შეშველი სიმართლე როგორ არის ფრანგულად?
Sangulat, n-am zis la darmiști, dar mai gulat ghete. Argit mă uga, agită de șință. Camar ce bat? Că nu curăt remunț. Mie-i prarabii gahlevă. Trebuie să studia și mă uituiet. Patoni Gigi Tereteli. Au! Ramhelak ațivă, da? Așa mă încredet, ai ramhelak ațivă, da? Cam apazură, da? Ua! Da, patoni Zura Nogaidel. Mai zgauzi, gada sa cadeps! Gada sa cadeps și am ocrudit, zulz! Patonu Gigi, trebuie să tarobis cutomaze, prezidentul arom dactusta. E grapon de ego. Au, cote! Rit vergaige, cazo. Aris zurabjuania. Ari, nu zurabjuania. Meva dai, nu zurabjuania. O gaige. Madlob. Patonu Zura. Tu ești un prezident, dar trebuie să te arăți cum te șegacot. E grea ponte, e co? Ce ma cura? E joania scați vorba. Ce ma cheb, da, barasizam. E grea vorba, donzura. Raver gaige. Gigi are joania scați, da. Mevar joania scați. Madlob. Când urmărești remont, rarăpta nertat. Cărgat zandebol. Ne. Crești că în studia și movițuiet, s-a cartul o scopi de tavdațuis ministri, patonii David Teuzadze. Camăr ciubat. Da, s-a bauș o serie al telegrip uțebis, ertertic miri, patonii po. Camăr ciubat! Patonul David, bolo rair cuva, Natoșit cu el, Sakartolos, Samokala cu el, Chad Gnișnavent, tu sam Hedro el, Chad. Ha? Arvici, nemkuni micerem. Madlot. Patonu po. Kvena kragin dat. Ha? Rashi, ai ti ce bo cargo sa kme? Ne? Tip simdat inkimintim, David, cred mușoba, zalova structură și da. Dres! Talovani structură bizarțertip, iulip, iulip, cu ala și arip opeva. Dar ne movedi, imisatuisom, cancet, calificiuri pasuhi. Matmani. Argit, mașini de baguistat, talovani structură și concretul ăsta, ra funcția ca isriat, ha? Aia hlavia gestit, ra? Aia spornia nebis, nihbia nebis, da, automat e nebis mier, adamia nebis, ojahem și șeuar nebis, da, patim rebebi. Nici o să adamia nebis, psihica se zebok vedebas. Amit, amaze Eurosatoshit mokce shenishna. Amiton, sheikna akhali grupa zakhvat. Agen, ne, Lala, Inki Winki, divat korupirebuli chinovnikis sakhshi, daukakunebt karebze, karebs gaguigebet, chen dgavart. Eunebit. Kametubat! Mere, gamoqqavs, sot mankanashi, moqqavs katalashkashi. Asian vo. Madlobt. Tkvenu urobit gadaceba Shishveli simartle, ogond meorestan ertat. Kargat zandebodit. Camarjobat, tu când ai camarjobul de halcăs televizias, mega ișuiați camuna cum se cahla. Găsiți un studiu și mă uitați, vătăm Mihail Saakashvili,
და ბატონი ასლან აბაშიძე. რაღაც ნიტო, რაღაც რა უნდა იყოს. ბიჭა, მოდი შეადგილეს დაჯექი და ჩემ ადგილზე დამსვით, რა ამ კამერას გადაგაღლაპებ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ მიხეილ სააკაშვილი. გამოუშვი მე შეგელებ არაკები ასანიძე, გამოუშვი ამდენი ხალხი მაგისთვისა, გამოუშვი ასანიძე, გამოუშვი. და ასლან აბაშიძე, ახლა რა შეასახმე? საქმე არც ისე მარტივად არის, როგორც თქვენ გონიათ. უპირველეს ყოვლისა, აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ვატარებთ რეფერენდუმს ვენდობით თუ არა საქართველოს პარლამენტის არჩევნების შედეგებს. აი ამის შემდეგ ვატარებთ რეფერენდუმს ვენდობით თუ არა ცენტრალური ხელისუფლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. აი ამის შემდეგ ვატარებთ რეფერენდუმს ვენდობით თუ არა ცენტრალური ხელისუფლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას ასანიძის გათავისუფლების საკითხში. აი ამის შემდეგ ვატარებთ რეფერენდუმს ვალდებული ვარ თუ არა მე, ასლან აბაშიძე, დავემორჩილო ცენტრალური ხელისუფლების გადაწყვეტილებას ასანიძის გათავისუფლების საკითხში. და აი ამის შემდეგ, როდესაც ყველა პროცედურას წარმატებით გავივლით და ხალხი გამოხატავს ნებას აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, ასანიძეს დავათავისუფლებთ. აჭარაში ხომ დემოკრატია, რაცო სიტყვის თავისუფლებაა? აბა? ბატონო მიხეილ, მიგვიღებენ ევროკავშირში ან ნატოში? კი, მიგვიღებენ. ევროკავშირშიც მიგვიღებენ, ნატოშიც მიგვიღებენ. ოღონდ პოლიტპატიმრები არ უნდა გვყავდეს. ამიტომ გამოუშვი ასანიძე, გამოუშვი მე შეგელაპარაკები ამდენი ხალხი, გამოუშვი. მადლობ. თქვენ უყურებთ გამარჯვებული ხალხის ტელევიზიას, იშვიათ გამონაკლისთან ერთად. ალო, ასლან გოდე ვარ. ეხლა ერთ სამართლებს გადაწყვიტა და უნდა გამოუშვა. უკვე საკონსტიტუციო რო ყოფილიყო, მაშინ რაღაც მოახერხები და ერთ სამართლოში ჩემ პრაცებმა არ გაჭრა. ეხლა რა სიძამ? აი ეხლავე ამ ტუჩი გამოუშვებ, ქუჩაში კი არა, თბილისში გამოუშვებ. ნორჩეთით არ გამოუშვა. არცოპელით იმენა ლამბორჯიში ჩასვამ და გამოუშვებ. კარგი, გიორგი საკოცე, კარგად. გამარჯობათ. თქვენ უყურეთ ფილოსოფიას. მე კი ნიჩი არა, მაგრამ რაღაც მაგუნჩი ვარ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი ასლან აბაშიძე. ხო, აბა, აი ჯანდაბას ამ კონკრეტულ შემთხვევაში რაღაცას მოვიფიქრეთ, გარეთ როგორ პროვოკაციას მოუწყობ რა რა პლან ჩაუგებ ძიდეში ან დიალოგს და რაღაცას კი მოუხერხებაც და შევაბრუნებ. მაგრამ მე აი აბა შოუშო ხო იასნია რომ მან გარეთან წეული მაქვს. და ბატონი თენგის ასანით. ხალხო, რა ხდება? ვაფშე რა ხდება? რა სიტუაცია? მობილური ვაფშე რა არის? აზიარა ვარ. აი ეს ინტერნეტი რა არის ვაფშე? ვაფშე ჩინურია რა ჩემთვის რა. და ვაფშე რა მაინტერესებს ახლა? ის სახლი ძველი ბაში რო გადიოდა სერიალი, როგორ არის რა ხდება? ჯორა და თამილა რო ჩალიჩობდნენ ბიჭი და გოგოს დათრევა. დაიტრიეს თუ ის გიოდა ეს ერთად არიან ისე ვისწავლოდი. აზიარა ვარ, რა ხდება რა? ბატონო თენგის, ეხლა ამდენი წლის მერე სვაბოდაზე რომ გამოხვალთ, რას იზამთ, რას გააკეთებთ? შეხვალთ სააკაშვილის გუნდში? ახლა ციხიდან რომ გამოვალ, სააკაშვილის გუნდში ვიქნებით ქუთაისის ტორპედოში? აზია რა ვარ ეხლა, მაგრამ უბრალოდ ერთი კი ვიცი, რომ აი რომ გამომიშვებე, ერთი კარგად რუსთაველის პროსპექტზე გავისეირნებ, მე შეკრიბავ ჩემს სამათესაო საახლოს და ავიჟდები მაგრად ვიქეიფებ და მაგარად როს გავატარებ. ხო და მერე ჩავჯდები ტელევიზორზე ერთ კაი მაგარ ტელესერიალს უყურებ. აი ეს არ დამავიწყდება არასდროს ის სახლის ძველობაში, მას მინდა უყურო და გავაგრძელო რა. მადლობ. ბატონო ასლან,
სახელმწიფოს თქვენი ეს კაპრიზი დაუვიდა 150,000 ევრო. Da. ეხლა მაინც აღარ გამოუშვებ დასანი ძეს. ხალხო, აი ეხლა რა ხდება? 150,000 ევრო ხო არის ჯარიმა ეს კაცი 10 წელი როვიდა ციხეში. ანუ 1 წელიწადზე გამოდის 15,000 ევრო. რა გინდათ ხალხო? 2 წელი მაცალეთ. ეს კაცი მყავდეს ციხეში და კიდე ერთი კარგად გავამწაროდა. იმ 30,000 ევროს მე გადავიხდი რა. მადლობ. თქვენ უყურებთ ფილოსოფიას. არც ხნათ ნიცშესთან ერთად. ალო, იგორ როდიონოვი მინდოდა. იგორ კოტე ვარ. გესმის? კარგად გესმის? ყველა სიტყვა გესმის? მაშინ? იგორ, შენი დედა. ოდეგ მიჭო ეგ სიტყვა იმორსაც გადაეცი. გამარჯობათ, თქვენ უყურებთ რუსეთს. მე კი სტალინი გახლავართ. ეს ინფორმაციაში მოიწვიეთ ედუარდ ჩევარდნაძე. არა, გადაცვალე, ჩემი ბრალი არაფერი არ იყო. მე დემოკრატიკაცი ვარ, მაგრამ ეს არაფორმალები რომ გამოვიდნენ ქუჩაში და ხელისუფლების ძალით დამხობა რომ მოითხოვეს, მე ახლა რაღაცა სოფელი უნდა მიიღო ხელისუფლებას. არა, ჩემი ბრალი არაფერი არ იყო, მე დემოკრატიკაცი ვარ. და ჯუმბერ პატიაშვილი. მომისმინე გადაცვალე. მაშინ იყო სულ სხვა სიტუაცია. მაშინ არაფორმალები ითხოვდნენ კანონიერი ხელისუფლების დამხობას. ხო და აი ახლა ვარდების რევოლუციის დროს მთელი ხალხი მასა გამოვიდა ერთ მუშტად შეიკრა და ითხოვდა ხელისუფლების შეცვლას. ხო და მე კიდე არაფერ შუაში არ ვარ მოწყვეტილი, არაფერ შუაში. არც მაშინ არ ვიყავი შუაში და არც ახლა. ბატონო ჯუმბერ, 99 წლის 9 აპრილის შემდეგ პოლიტიკაში რომ დარჩით, არ გცხვენია? კარგი რა, ამას არ გცხვენია და მე უნდა მცხვენოდეს? სამართალი არ არის. მადლობ. ბატონო ედუარდ, თქვენ არ გცხვენია? 99 აპრილის შემდეგ პოლიტიკაში რომ დარჩით? მომისმინე გადაცვალე, მაგას თუ არ გცხვენია, მე რატო უნდა შემწყვეს? 9 აპრილს მე მაგაზე მეტი არაფერი არ დამიშავებია. და საერთოდ თუ დანაშაულზე მიდგება საქმე, ისეთები მაქვს დაშავებული 9 აპრილს მაგასთან არის მონაგონი. და ეგ კიდე არ არის პოლიტიკაში გადამწყვეტი ფაქტორი. პოლიტიკაში გადამწყვეტია კონდეს დიდი საერთაშორისო ავტორიტეტი და საერთაშორისო ავტორიტეტი კიდე მე მქონდა. არა, რა მაქვს, მაქვს. არა, არა. მადლობ. ეხლა არაფერს არ გეტყვით, მაგრამ მოგვიანებით ერთ რუსი ჩემგან რაღაცას გადმოგცემთ ორივეს. რუსეთ სტალინთან ერთად კარგად ბაიუქს მე კი შპიონი გახლავარ. გაჩენ სტუდიაში მოვიწიეთ ბატონი ასლან აბაშიძე. მოკლედ გეფიცებით რა. ამდენი ხანია პოლიტიკაში ვარ. ვისაც შეხვედრი ვარ, ყველას გავუგე, ყველასი მესმოდა. გორბაჩოვს გავუგე, ელცინს გავუგე, ბუჯანაძეს გავუგე, ჟვანიას გავუგე, დაჟე სააკაშვილსაც გავუგე, მაგრამ ეს ვანო მერავეშვილი ვინ არის? ვერ გავიგე რა, კაროჩე რა. და პრემიერ მინისტრი ზურაბ ჟვანია. აუ, კაროჩე რა. აღარ შემიძლია რა, იტყვის ხოლმე ეს ქარიზმატული რაღაცას, ხო და მე უნდა მაგის ნალაპარაკები, მე უნდა ვაპრავო და მე უნდა ვიჩალიჩო რა, აღარ შემიძლია რა დავიღალო. ბატონო ზურაბ, ავტომატებს რომ იბარებთ, უცას ლარად, ამას როგორი მექანიზმით განახორციელებ? ამ წვადეთა პარტიაში. ხო, აი ზუსტად მაგ მექანიზმით უნდა გავაკეთოთ.
მადლობ. ბატონო აცლან, თქვენ ზათხართ ცენტრალურ ხელისუფლებასთან დიალოგისთვის? რა დიალოგი, რის დიალოგი, ხალხო? კაცს მთავრობა ჰქვია და ჩემისთან ადამიანთან დაშდება და სერიოზულ მონაპარაკებას დაიწყებს. იმასთან რაზე უნდა იყოს საუბარი რა? რომელ დიალოგზეა საერთოდ საუბარი? ხო ხვდებით, რომ ცოტა ნიჭვარიან რა? რა? მადლობ. თქვენ უყურებთ შპიონსკი ბაივიქს, შპიონთან ერთად. კარგი სულა ლაგეზის წლებთან და ეს შენობა უნდა დავანგრიოთო. და მაგ შენობასთან რაღაც მოგონე მაკავშირებს. პირველად გოგოს მადლობა კოცი. ნუ და მაგის დანგრევა შენ მხრიდან ჩემთან არ იქნება ლამაზი. და თუ მაინდა მაინც და სხვანაირად ხო არ გავაკეთოთ, თუ მაინდა მაინც გრევის დილი ხორი გაქვს, ნუ ერთი ორ სართულიანი სახლი მაქვს ხონში და მინდა დაანგრი. პრობლემა არ იქნება. ო, კარგი. კარგად, გიორგი საკოცი. არა, არა, ეს ბოლო არ გაიგონია. არა, კარგად. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ პინგ-პონგს. მე კი სიმპათიური ჩინელი გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრი ჯემალ გოგიტიძე. ჭიაბერაშვილი ხო არ შეუშვით? ჟურნალისტი გოგო ხო არ შეუშვით? აღა იარაღიანი ხალხი თუ მოვა, რას ვიზამთ არ ვიცით, მაგრამ რაც თავარია, ჯერჯერობით ვინც მოდის, ყველას ვერევით, განსაკუთრებით ქალებს. და ცესკოს თავმჯდომარე ზურაბ ჭიაბერაშვილი. არა, მართალია შიგნით სიღრმეში ვერ შევედი, მაგრამ მანქანიდან რომ გადმოვედი, ჩემს ყველა მიხურა მოხურაში და მოძრაობაში ეს მამაკაცური ხიბლი იგრძნობა. ბატონო ჯემალ, არჩევნების ჩატარებას უფლებას მისცემთ? კი, მოვიდნენ, არჩევნები ჩაატარონ, რაც უნდათ ის ჩაატარონ. ჩვენ ხელს არავის არ შეუშლით, ჩვენთვის ვიქნებით წყნარად, ჩვენთვის. და ბატონო ჯემალ, აი ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს და იმას ნიშნავს, რომ ყველაფერი ისე იქნება, რაფერად ჩვენ გვინდა. აჰა, გმადლობთ. ბატონ ზურაბ, თუ არჩევნების ჩატარებაში ხელი შეგიშალეს, დააყენებსოთ ცენტრალური საარჩევნო კომისია იმთანდეობის პირების პასუხისმგებლობის საკითხს, რომლებიც დამნაშავენი იქნებიან ჯემალ გოგიტიძის და ასლან აბაშიძის ჩათვლით? რაშია ეცით საქმე? ჩემი თანამდებობრივი მდგომარეობა მე არ მაძლევს იმის უფლებას, რომ პოლიტიკური განცხადება გავაკეთო. შესაბამისად, ვინმე თანამდებობიდან გადაყენებაზე, მოხსნაზე და პასუხისმგებლობაზე, აი ამ საკითხებზე მე ვერანაირ პასუხს ვერ გაგცემთ, ვერაფერს ვერ გეტყვით რა. მადლობ. თქვენ უყურებთ პინგ-პონგს სიმპათიურ ჩინელთან ერთად. კარგად დანდებოდეთ. ახლა უყურეთ რა მოხდება. ეს მთელი ენერგია ასლანასკენ რომ იყოს მიმართული, მაგრამ მაშინ შენობების დაინგრევა და არა ისე მჯობია ბლოკადით და პოლიტიკურად მოგვარდეს ყველაფერი. გამარჯობათ. თქვენ უყურებთ რომაულ მითოლოგიას. მე კი იუპიტერი გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ასლან აბაშიძე. ჯემალ, მომისმინე. ზე არჩევნებზე ყუთები გამჭვირვალია, ხო? ზე ჩვენ ვერაფერს ვერ ჩავყრით? ა ხალხი რომ დავაშინოთ არ მივიდეს არჩევნებზე? აქტივისტები რომ ჩემოთ? აი, მომისმინე, მაშინ 22-ში შენ მაინც გამოზადეთ თვითონ ამ და მზად იყოს რა. აი და მიხეილ სააკაშვილი. ხო და მე რა, ეს ბავშვთა ოპერარუა? იმას დაუხურავ, ბავშვებს გავანთავისუფლებ, სახში გავუშვებ და ითამაშო ფეხბურთი. მომინდო მაგ ბავშვთა ოპერა, არა შმოპერა.
ბატონო ასლან, ამბობენ რომ თქვენი ბიჭი მივიდა გოგიტანთან, ქეჩოში ხელი და მოკიდა და თავში ჩაარტყა, მერე ტვირში ჩაარტყა, მერე დუმინკა აიღო, ის დააგდო, თავში უბრახუნა და მართალია ეს ყველაფერი? არა, რა წიხლები, რა დუმინკა, ერთი წამოარტყა ის. უი ხო, უი ხო, ჯამალ სულ დამავიწა, ის წამალი ნაშოვი მაქვს და არ შეგეშინდა, სა ყველაფერი კარგად იყო. ხარაშო, აი მადლობთ, მაგაზეც დიდი მადლობა ბატონო ასლან. ბატონო მიხეილ, ასლან აბაშიძეს რომ მეთვალყურეები დაუნიშნებ საბაჟოზე და პორტში, ეს რა ბონდია? არაფერი კაცო, დამხმარე ძალა გავაგზავნე საბაჟოზე. ახალგაზრდა ბიჭები არიან, ინგლისური იციან, ფაქს მიიღებენ, ტექსტს აკრიბავენ და რაღაცა. ასლან აბაშიძის ნათესაებს რასაც აკეთებს, იმაში ხეს სულ არ შეუშლია. იქნებიან მისთვის იქ. მადლო, თქვენ უყურებთ რომაულ მითოლოგიას იუპიტერთან ერთად. კარგად. არადა ჩემზე პატარაატო ამხელა, არადა რა დღეშია? კაი ხო, გამიჟდები კაცო. გამარჯობათ, თქვენ გვერდს გააცემას დიალოგი. მე კი ლუბეიშვილი ელიაშვილი გახლავარ. ოღონდ კეთილი. დღეს შენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონ მიხეილ სააკაშვილი. გამიშვი, გამიშვი, მე შეგელაპარაკები. პრეზიდენტი ვარ და სადაც მიიგზავალ, სულ სხვა საქმეზე ვიდვარ, იქნებ. იქნება ბათუმური კეფალი მინდა, აღარ მინდა ფოთის კეფალი. გამიშვი, გამიშვი, შეგელაპარაკები. და ბატონი ასლან აბაშიძე. გამოუშვი, გამოუშვი, მაგას სიმაღლე ხო რა თქვებს? მე იმასავით კი ვერ შემაშინებს, შევარდნაძესავ. საწყალი შევარდნაძე, ესეც სრუ ამას დასწინეს. ბატონო ასლან, ასე დიდგულზე რომ ხარ და იბრიქებით, მეტად რისი იმედი გაქვთ? ვისი იმედი მაქვს? და ჩემი შვილის იმედი მაქვს, ჩემი გიორგის. ვისი იმედი მაქვს? და ჯემალაი გოგიტიძის იმედი მაქვს, ცოტნე ბაკურიას იმედი მაქვს, დათო ხუჯაძის იმედი მაქვს, დიდი რუსეთის იმედი მაქვს, დიდი რუსეთის. მადლობთ. ბატონო მიხეილ, თქვენ ვისი იმედი გაქვთ? ვის იმედი მაქვს? და უშეშროების საბჭოს დივნის ვანო მერაბიშვილის იმედი მაქვს. ვანო მერაბიშვილი? უშეშროების მინისტრის ზურაბ ადეიშვილის იმედი მაქვს. ამერიკის იმედი მაქვს, ამერიკის. და აგერაც ნახეთ ბათუმის კეფალსაც თუ არ შევჭამ. თქვენ უყურებთ გადაცემას დიალოგი. მე კი ლუბა ელიაშვილი გახლდით. ოღონდ კეთილი. ასლან გამარჯობა. რომელი ვარ და კოტე ვარ? ეს ნომერი არ გიწერია? ახალი ნომერია და ჩაიწერე. მომისმინი ასლან, ხვალ ჩამოდის და ჭკვიანურად მოიქეცი, რასაც გეტყვის ყველაფერი შეასრულე. კი, ყველაფერს გააკეთებ, მაგასაც გააკეთებ, მაგასაც გააკეთებ, მაგას არ გეტყვის. თუ ქრა, მაგასაც გააკეთებ. კაი აბა, შენიცი გიორგის აკოცე. გამარჯობათ, თქვენ უყურებთ ქართლის ცხოვრებას. მე კი ჟამთა აღმრიცხველი ჯუანშერი გახლავარ. ერთ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ
Meu pe David am mașină beli. Radgheșit cu ecană, ceavardnili. Marto, ceavardnazi zbrali tua, maladeț bidze magas. Magram, memgoni arți cu ebia didi huitua. Da, liparit paguași. Rami cu exiții. Aes, tavgasuloba, halati, peodaloba, elas, aduili sac megonia. Magasat, kacuba da, meoba una metum kita. Idome pe urmă. Răsul ce-am de ce-o nahalgazda prezidenț? Ce-am dros? Genevis Convenția. Adamianii suplebevis dațua. Caero, șmaero, maero, arco. Magram. Ager ce-am zinul liparitaț. Amo ce muli? Magaz, tavs droga uvida. Dar o da vicire. Armo miclia. Soțhali gaușu. Sakartorudan gavadzebe. Store desaris. Tidi zala uplebis demonstrileba. Nosa șen moțina avdeges. Soțhal dato evda șeițhale. Tu rom dam tkice promisi, soțhali si cargeșini. Madlop. Patonu liparit. Rogor șefa sedit. Acela s-a sens șolis șefnul vitare bas. Mera comentariu na gavaget. Erti esuiciro, saca și sagma și neblubam de țalian bevriuclia. Apa și zes, liparit bagoașobam de chide upromete. Madlop, când ucurăte cartele scaurebas, șacta agricol, juan șerta nerta, arga standard. Au echlar acteba. Am văzut din etor, a fost și satum roșii. N-a șepta nerta. Hela morui stel taroba sa agașuili, juanii, ocruașuili, negbien biceteta, niginebian, nifurtkebian. A, metru miceentco. În picre, am o uite să stăm roșii, am o uite să agașuni și am o uite otakși. Am vrea mara pe iar pe iar tu credea, nașe pe smince viscațoc, mertu-am și doba și moach marot. Camar jobat, tu când ucurăt cartul halkul folklors, mechi o ciopindre gahlava. Tu în studie și mă uiți uit, patonie, patonie, ce mala e gogitize? Alo, kedeva? Omis bine echla. Lușcovi gaușui ciapși, Luchanski gaușui sarpși. Ca e gheolo nașe gheșalos. Luchanski ciapși, Lușcovi sarpși. Tu șe gheșala ucă. Rea ube dure bara, ne-i dea duana. Mis bine echla. Tava gătă ce nebura. Lușcovi ichneba abașidze, Luchanski ichneba gogitidze. Dar v-am șe păelani, stumre vințarian, da alage. Da gătulevne piruele veoreze da abași zeebi gaușui ciapși da gogiti zeebi gaușui sarpși. Egre da. Da, Sakartvelos prezidenti Patoni Mihail Saakashvili. Ara ra, dges mihvti ro nerviuloba masukhebs me ra, nerviuloba. A, shekhede ra dgeshi mak nerviuloba. Patoni chema. Aichla, sagașina, garantia romul tetro. Abașit telekoneba, ajarași, sazorgai, telemisi milionebi, da misi tam de obat. Tkorom takcert. Abașit stai cert, ha? Telekoneba? Kim, kim? Telekoneba. Suhuela peri? Uela peri, uela peri. Kim, kim, uela peri. Ara, aceris autonomiuri Republicii Metauris Galati ar șeizleba. Mara Lamborghini mainz Lamborghini am. Nagli nachera. Patonu Mihail, cu aia rasa bretam crezut tare bași? Rau knameti. Troșa șevțoale, Constituția șevțoale, Gerbsta, Hims Mivire, Bagada da Vamtkice. Aha, Ajaras, Mihedu, Joania, Amhela Tanam de Boba, Premier Ministri, Ugo, Anetal Liderii, iar. Nervebi, nervebi, Lamborghini, mai sunt Lamborghini. Madlop, când o gurezi cartul Halkul Polgros, o ce mi-e drestan ert, Argat Zande, Alvaslan, Fienta, business-ul e gamul Gzamneda? Tura me dacă ce-a gândit, o casă a gândit, magat mi-a gândit.
Om. Mad da shen zadi. Madloba gmerts gadaukhade, merashvashi var. O. Aba khoitsi bis unda gotso. Kochak, kochak. Aba kargat. Gamarjobat. Tkun ugurebt ekals. Meki murmani gakhlavo. Ես չեմ ստուդիաში მოვიწვით. Բატონი თემურ ჭყონია. ზეგი ასლანთან რო შევედი და მაგიდაზე რო კოაკოლა დავინახე, მივხვდი რომ სიხლი არ დაიღურებ. ხალხო თქვენ არ ინერვიულოთ. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი რიგზე იქნება. მე კარგი ბანკეტიც იყო. აცურის უფრა იყო. მე და ასანამ 5-5 ლიტრას პრაიტი დავლიეთ რა. დიდ ბოდიშ მოგიხდით. ძალიან ასვამიო რა. და ბატონი გიორგი აბაშიძე. არა, ჭადრაკი კი ვიცი როგორ არა, მაგრამ აი ეს ცხენები როგორ დადიან ვერ გავიდე რა. მარა ზატო ჩაპაევში ვარ ძალიან მაგარი ძმობი. მე ნამ საფრელიო ფედერაციის ბოსი ვარ ჩაპაევში. აი დავჭდები ფიგურას და დავაწყო. მე ნა წუჩი ვაჯე რა და ქველეგრელუნიად მაგასაც თავისი ფილოსოფია აქვს და თავისი მუღამი აქვს და მაგაში ვარ მე ნა ძალიან მაგარი რა თავის სტრატეგია და გათვლა უნდა ეგრე კი არ არის. ბატონო თემურ ერთი ჯიგრული შეკითხვაა დაგისვა. აი კოკაკოლას რომ ყიდით უკეთეს რას ყიდულობ ნეტავ? ჩემო მურმან, პლაზმაზე ძარ არის საქმე. რასაც ყიდი, ორიმდეს ჩემთვის ვიტოვე. მადლობ. ბატონო გიორგი. ეხლა თქვენს კუთხეში დაძაბული სიტუაციაა და თქვენ მსათხარ სიტუაციის განსამუხტავად რომ თანდებიდან გადადგეთ? მე როგორც ბათუმის მერი სად ვარ გადავდგე დაკავებული თანამდებობიდან, თუ კი ეს ოდნავ მაინც გამოხტავს არსებულ დაძაბულ სიტუაციას. მაგრამ მე როგორც შავი ზღვის ქვეყნების ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი არ მაქვს უფლება მოვიხსნა აღებული პასუხისგებლობა და დაჭირვებაში დავტოვო ჩემი ხალხი. სისხლი დაიღურება, თუ კი ვინმე შეეცდება კანონიერი ხელისუფლების დამხობას. ჩვენ ვიბრძოლებთ სისხლის უკანასკნელ წვეთამდე. ვოტ. მადლობ. ქენ უყურებდით ეკალს, ნეკი მურმანი გახდი. კარგად ვწანდებ. განსახადები და განთავისუფლებ. Ну ისე, საათებს გაკეთებაც იცის. ო, კარგი. კარგი გნახავ. ედუარდს აკოცე. კარგად. გამარჯობა. თქვენ უყურებთ მაცი ხვიტიას. მე კოჭოია გახლავ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ფინანსთან მინისტრი ნოგაიდელი. აუ მოკლედ რა ვქნა რა, რა ვქნა კაცო. ეს წვრილი მეწარმეები აი ამდენს, აი ამდენს ხო იხდიდნენ მაიც ბიუჯეტში რა. ეხლა რო გავათავისუფლეთ, არც ამას აღარ იხდიან და რიჩევავსო ბიუჯეტი, რა რა ვქნა კაცო რა. აი რიჩევავსო ბიუჯეტი. აი ესენი სულ გაცემაზე არიან ძმო, რა არაფერს არ ნაულობენ რა. და ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ზურაბ ჭიაბერაშვილი. ავიღალე რა მარჩევნებით რა და სულ გასტუკის კეთება მოკლა კაცო რა. მე ის კი არა ვარ, ერთი უბრალო ბიჭი ვარ რა. დავიღალე, აღარ შემიძლია რა. ბატონ ზურაბ. ეს ინვენტარმები რომ განთავისუფლეთ გასახადებისგან კარგია, მაგრამ დიდმა ბიზნესმენმა რომ თქვა რომ ინვენტარმები ვართო და არ გადაიხადო გასახადი, მაშინ რა სამთ? Ну ახლა პრინციპში სხვილი ბიზნესმენები თუ ინვესტორებად გადაიქცევიან და ვანოჩხატიშვილი ვალიუტის გადამცველ პუნქტში ვალიუტჩიკი გახდება და თემურ ჭყონია ბოთლების ჩაბარებას დაიწყებს, აღაშუდი რა არის, უბრალოდ მოსახლეობისათვის ის მორალური კომპენსაციაა. მადლობ. ბატონო ზურაბ. აჭარაში რომ მარჩენები არ ჩაატარეთ, ჩაფახდით? Epa.
ხში ვარ ხში მადლობთ თქვენ უყვებდით მაცი ხვიტიას კოჯოიასთან ერთად ალო მიშა კოტე ვარ როგორ ახარ მარა მეც არა მიშავს დღეს ხარ მაგალეს მეტროსთან დაგინახე ხომარა ვერ მოედი ხოლ ჩემისანა კაცი მეტროში რო ჩავა მერი გრამბავი ატყდება ხომარ ხლა შევხვდი დღეს დებუტატებს ო ჩემი კოტიდან ხო გაიმიჭები ჩაგისვი ო აბარა აწინახე მაგათ მარა ამბავი დაატრიალონ მარა შენც განდინა შეუწყო აბა კარგად გამარჯობათ თქვენ უყურებთ ჭიფხახუნას მე კი ლამბადა გახნავარ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონ იასლან აბაშიძე აბა ეხლა ამათ ნამუსი აქვთ მე რო ნარკობარონობას მაბრალებენ კაცო აგერ ძმაო ამერიკელების სახალხო არტისტი როა ჯონ ტრავოლტა ნარკობიზნესის წინააღმდეგ ბრძოლაში შეტანილი წვლისათვის გადმომცა მედალი რა და მე ვარ კიდე ნარკობარონი კაცო საერთაშორისო მხარდაჭერა მაგ იმენა ძალიან მაგარი მაგარი ცვეთნო იროჟავა და იმენა ფირმაში ვარ მაგარ ცვეთში რა და ბატონ ჯონ ტრავოლტა აუ ახლა არ მახსოვს რა ძმაო რა შენი ჯერიმე რა მაიამიში ვიყავი ჩემთვის დროს ვატარებდი კარგად რა ფრალი ვიყავი და გაიჩნდა ვიღაც დაბალი ტიპი ესთი ეხლაც რო შეგდოს ვერ ვიცნობ რა და კიდე თვა და ნარკომანის წინააღმდეგ მებრძოლის ორდენი მომეცე და მეც ავდექიდან მივეცი რა ჩემი გამიდიოდა რა ხოდა არჩე რა ვიცი ხო ხო აი აი ეს იყო ეს იყო კი ეს იყო კი ბატონო ჯონ აი ესეთი ორდენების გაცემებით ამგვარი რაღაცებით არ გეჩვენებათ რომ თქვენს როგორც გენიალური მსახიობის რეპუტაციას შენს მიაყენებთ მომისმინე ჯიგარ შენ შემოგევლე რა რეპუტაცია რა შმეპუტაცია მე ვარ ძმაო ჰოლივუდსკი სტარი რა და სადაც ვარ და სადაც მოვაწეობ იმ საქმეში ვარ ძალიან მაგარი ცვეთნოი პონჩი რა და ეს თქვენი რაღაციქ პოლონეთი რაღაც საქართველო ასლან ბაშიძე ლეხვალესა ედუარდ შევარდაძე და თავის ჩინეთიან ინდოეთიანა და ეს თელი აღმოსავლეთ ნახევარსფერო ვაბშე ვერ ვერკვი აზე არა ვარ მან რა ხდება რა და რაც შეეხება მედლის მოცემას ხო ეგ არანაირი პრობლემა არ არის ჯიგარო შენ გინდა თუ გინდა მოგცემ გინდა ნარკომანიის წინააღმდეგ ბრძოლისას მოგცემ გინდა ტარაკნებისა და ქერტლის წინააღმდეგ ბრძოლის ორდენს მოგცემ და ვაბშე რა სად თქვენ და სად მე რა მადლობთ ბატონო ასლან ეს ჯონ ტრავოლტა ორდენები და რაღაცები გასაგებია მაგრამ პაპალ შემუშოდო ხომ ხვდებით რომ დაგერხათ ე მომისმინე ბიჭო ნედამე ხა ნახე ძმაო ახალხი მიჭერს ხარს ჯონ ტრავოლტა იური ლუშკოვი კირსანი ლუმჟინოვი ჯემალ გოგიტიძე შემდეგ ცოტნე ბაკურია რომანა დუმბაძე ვაი მე ერი ხა მართლა დამერხაი მადლობ თქვენ უყურებთ ჭიფხახუნას ლამბადასთან ერთად ბაზე მღერი გაუპოთ დერს გულიასაც ეხლა ეს კაი ჰიმნია რა ვიცი რა მერ მომწონს ამას ეს არ ჯოლია გამარჯობა თქვენ უყურებთ რომის იმპერიას მე კი კალიმ უნდა გახნავარ დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ქალბატონ ნინო ბურჯანაძე ვაიმე როგორ გითხრათ ეხლა რა ნუ ესე ბოლო წუთამდე სასწაულად ნერვიულობდი რა ხო იცით ეხლა რა ხალხია კი შეიძლება რაღაცა შეხპირდნენ მაგრამ შეიძლება მე გადააწყვიტონ სხვანაირად ყველაფერი მაგრამ თუ და ყველაფერმა ისე კარგად ჩაიარა ისე კარგად ლამაზად რომ ეგ აღარ ვიცი რა ვქნა და ბატონი ასლან აბაშიძე ჯაი ხე პოსტონ აი ეს საფრენ რო ისე გავიკეთო ხო და აი ეს კუდი რო ისე დავიხუნე
Oda? O, gaviar gaviar, da, cioloktar o gaviar, gaviar o gaviar. Cora o nu-i bine. Ara, ara, nu-i bine. Uarat rodat ca pamis de daun tine. Calbeto, Nino. Ihari, atehla, tavși domare oba. Magram. Ești un nirt, găsacăși în parlamentul dai tos. Mașii rabon de ikneba. Nu e ca cote simatle rogit hra. Și tu tavari ai iluzia în condis ro, pe ca nașii var meore piri. Deci cu ianul s-a hebit, nimic o ragat seriozul le gadați cu atilebi. Gadați cu atilebi bida. Tu ki parlamentii dai șleba, i se uhoșe creben. Dar ce-mi zău că ți visi povia? Vismi icoane. Madlo. Patron Astan. Aihla, șruebas. Antiteroristul da, antinarcoticul centru metrom 8. Am uitat să mă odcule, Tehla, ha? Ezei, dișa sa ca și lui smot cu eva mida. Dino Burgeana zis smot cu eva mida, zura vi vania smot cu eva mida, ide. Te ide emisi. Ok, este ti da bali ruari, da bali, da bali. Oba hava zis smot cu eva mida, ide. Da, mara, vaime. Amat ide hoda, imi smot cu eva mida, hava zis smot cu eva mida, ide. Da, trota, ide. Madlo. Când ocurăți Romis Imperias, Caligula s-a nertat. Alo? Mișa? Cotevar? 15.816.500 Nu ți-l am gag. Chiam mitra. Care, pridam noi de sănătate, vede? Cargi. Mare și mai sunt care. O, hoiți, atât bine. Cargi, cargat. Camar jobat. Când urt, mefet Georgis. Mergi mesei să mă hulii ca hlava. Căștiu studia și mă uițuiet. Badoni asta n-a bășidze. Ciaris cață biga mersnen. Iradi dați uiți bicea biga mersnen. Catarga ga mersa ta uiți mezuga ură bianat. Țali mă mată de tăti, țali da mă lăune, țali, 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 ha-ho. Ai me, ai ho, hedat, ha-ho. Țali s-mă mțon de beni țagarda, bucea. Da? Ia jocta meride. Uragan parses. Vahragan parses. Ararara. Kalis bralia pola perira. Pola peri misi bralia. Mia tkna da utsem kada kara am khela pulira. Sadge chkareba shekai adamiano. Ikneb da aklon chota chota damiklon ragatsa moxtes. Kar gaiksa da am khela puli kada kara ra. Wa. Bato nu ghia. Echle, rasa pirept. Rasa pirept? Rasa pirept, da, uadzu irept zmau. Aie grela. Cuti e greba, erti, ara, ori. Ara, samilari e greba, cuti urras gau parsau, da gau cețau. Imenara. Madlo. Bato nu aslan. Eschidem casa de bia, ca azi vreau să rai mara. Tu când era să pire, trebuie să mergi în hart? E gre țara, e gre zma ora. E gre nici gamec să ne nu la nimagram, zato ce-am zgordit ganan, zebni li gemal gogitize, sau șoblos mogalate roman dumbadze, da? Kelpeta, gine, ai, kelpeta, tu că prost azi ziara, ca te gracația, da? Madlob. Treșun studia și mă uzuet ori de aslani. Asta n-a bășidze? Ce rico da fotoaparate mi dunuda, ce-i mățam la? Echla arizda kide mățam lui sasuk ca mă mixamnes. Am sasuk sehla dacă ian mițaze, am o mățam lui kitri, da am kitri șelceam be. Da mă rucu debi. E sunt da sodet mișa sa akashis, magra mama sigi uera sodes uera girseba. Me ara sodes ar șelceam kitris. Da, aslan smirba. Abkhazze mi chamoqavda soxumidan saombra meshe ushale kheli. Ukrainidan boyevika mi chamoqavda meshe ushale kheli.
ჩვენი აჭარა ჩემი დაარსებული ეგ ჩემი ბაზარია ყველაფერი მერე კმას წევრების დაპატიმრება უნდა მაგაშიც მე შეუშალე ხელი ვაფშე ვარდების რევოლუცია რა ის სოროსი რის სოროსი ეგ ჩემი მოყმარებულია და ვაფშე მე ავაფრიალე ეგ დროშა რა და საერთოდ საბჭოთა კავშირით მე დავანგრიე თუ გაინტერესებთ და ვაფშე საერთოდ თუ გაინტერესებთ ბავშვები და დემოკრატიის სამსახურში რა ვაჰ კაცო როგორ გვანეს ასლანები ერთმანეთს რა ბატონო ამაშიწე ესა სუკი მოსახლებას ჭირდება და მის სამთუფლებას რომ შემოიტანონ და დაურიგონ მოიცა რა თუ ძმახარ მაგათ უნდა ჩემი მოწამლა ხო მე რომ მიწის განოყიერება მიდოდეს მაგათი სასუკი რა თმიდა სასუკს და მე აქვს ახაურობა ვა მადლობ ბატონო სმირბა ეხლა რომ გამოვეკეთეთ აბაშიძეს გასაგებია მაგრამ აქამდე სადე ყავით ე როგორც უსად ვიყავი 91-ში როგორც კი აბაშიძე სათავეში მოვიდა მეორე დღესვე მიდოდა ბათუმიდან წამოსვლა მაგრამ ერთი კაცური კაცის 40 იყო და უბრალოდ ვერ წამოვიდოდი რა ეს არ გამოდიოდა მეორე დღეს ერთი კაცის წლის თავი იყო კიდე მე ხო იცით ეს ქართველება როგორ ვიცი დაბადების დღეები ხან ახლობლის დაბადების დღე ხან ვიღაცის ხორწილი ძეობები ნოსელიები და გადავყევი რა ამ საქმეს და უბრალოდ ვერ გამოვიცელი თავი თუ არა როგორც კი საშუალება მომეცა რა სამო ხო უყურებ აგერვარ ხალხო გამომარჯოს მიშა სააკაშვილს მადლობთ თქვენ უყურებთ სამთვიან წინასწარ პატიმრობას მეხუთე იზოლატორთან ერთად კარგად ალო, მიშა, ვარშავაში ხარ? ო, როგორ მოგეწონა ქალაქი? კომგარი ქალაქია. ბორჯომის ეგნამა გააკეთე, რომ გთხოვე. ო, კიდე ერთი, მიშა. ერთი ახლობელი ბიჭია. მიმოათის ციხე აქვს და... როგორც... ჩაგივარდეო ვარიანტი? გაუკეთე რეკლამა. სად? მონდარ ხიმშიაშვილის... ლიმონადი ყველაზე საუკეთესო ლიმონადი მსოფლიოში. ო, კარგი. კარგი, კარგად. კარგი ბიჭია, ხო მართლა. ო, მიტინგებზეც დადიოდა. ო, ამაშენს. ხო მართლა. აი მას. ვინმე საკოცე. ოღონდ პოლიტიკური სკანდალი არ მოყვეს. ო, კარგი, კარგად. გამარჯობა. თქვენ უყურებთ იუჯეტს. მე კი გარღვა გახარო. ფრეშენ სტუდიაში მოვიწვიეთ ედუარდ შევარდნაძე. ვა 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 ვაჩ. რა ვარი გადასახდელია 15 მილიონი ლარი ბაბაჩი. 15 მილიონი ლარი. დოლარი ბატონ ედუარდ. დოლარი? ვა ბაბაჩი, რა ვარი გადასახდელია 15 მილიონი დოლარი. ვა. ოქრო აშვილ და ჯანდაბა მაგას. და დაეროს გენერალ მთივანი კოფი ანანი. არანაირი სამსახური მე მაგისთვის არ შემითავაზებია. ეგ ყველაფერი არის ტყუილი და ჭორი. ჩემი მრჩეველი არა ესა კიდე. ჩვენ უბრალოდ აგარის უწევთ მაგის გამოცდილებას და თუ დამჭირდა როდესმე საერთო რამაში დაურეკავთ ტელეფონით და ჩევას ვკითხო. ეგ არის ეს. ბატონო კოფი თვითონ რომ დაირკოს და ისე რომ მოგცეთ ჩევები. არა. ჩვენ თვითონ დაურეკავთ და ჩევას ვკითხავთ. ოღონდ თუ დამჭირდა. მადლობ. ბატონო ედუარდ. ესე კოფიანას თავს ჩევლად არ მიუწვევი ხართ და რა გამოდის? ვატყუებდით, ჰა? მომისმინე გელაცვალე. აქ ტყუილი არაფერ შვაში არ არის. იქიდან დამირეკეს და მითხრეს, რომ კოფიანანის ჩევლად გნიშნავთო. ახლა კი გამიკვირდა სადღაც რომ რევოლუციის ჩამოგდებულ კაცს როდის იყო ჩევლად უშვებდნენ გაეროში, მაგრამ 15-ჯერ რო დაგირეკავე და გეტყვიან რომ გნიშნავთო იქაო, დაიჯერე ბაბა რა იქნება 15-ჯერ დამირეკე 15-ჯერ. ბა? ვა ბაბაჩი. ვა რა ვარი გადასახდელია 15 მილიონი. 15 მილიონი. 15 მილიონი ლარი რა ვარი გადასახდელია ბაბაჩი. დოლარი ბატონო ედუარდ, დოლარი. დოლარი? ვა ბაბაჩი, რა ვაკავალი გადასახდელია 15 მილიონი დოლარი. 15 მილიონი დოლარი. ვა ბაბაჩი, ვა. ოქროაშვილი და ჯანდაბა მაგას. ე
când o gândit diugeți, cargo asta nertat. Aia hla, mereu cam ușor nudi, codes nudi. Mere, aia s-a romicos, e tu de bine nașa, și eu când o primești, vale ce gava formă, ca ichina că gama uide, șarvise, hoarist oreb, tua, tua. Ai nudi a codesi, ai am pivas, ai am izgulis și staleut. Albătara, dar am atraumă de fergavi. Gamar jobat, tu când ocolit Budweiser, dacă haine că nici așa l-au. Treciun studiași moițuiet, mai ori tetsclate, câți romen tier, patumi din samfădurile tânjeta tpinișii gamoicța, șem de gise ucan gaicța, de așa iese tpinișia. Să, didi podișit, e tpinișii televizia tu batumis, a batumis, Aslan Babu, Aslan Babu, Aslan Babu. Tpinișii televizia, tpinișii. Tbilisi-s, une, Misha, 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 Misha. Da, ușurem sabjosun divani Ivano Merabishvili. Au, ara razmao ra. Ise ici rachkuiani katsi var. Prosta egari ro tsudi oratori var da ampochi bichis azrebis gadmotseba ra. Batonu Ivano. Tu tken tsudi oratori khar. Ikneb iseti katsi daekano tkerchi, vins kargi oratoria, ha? Bine, mă ți-am găsit așa ceva, kimi targa mă zehoda vii că ne guerci. Madlob, pata nu mai euro. Tu cine bolbolo, sadhar, ha? Mă mi-ți vedeți mău? Cum mi-ți dresa la drua? Ara mi-a rătăcit, scuad la moxte bădă, mi-ți dat dat geba. Thavarierum, mă dres, acavar. Amitavat, Misha, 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 colo dres, Misha, Misha, Misha. Madlob. Tu când ocoli Budweiser, hai ne gândi nertat. Arga tu s-a gândit. Camar joba, tu i-fasă telema cu neblebom? Tu când ocoli tchit chat echilobis problemas, meki arcili da kiasă gahlava. Dres argui da echla, el și abogui uida ucoi asla nabașidze, șmasla nabașidze, eski era da centru și seti am bebihte barom, dedașul sa rai onst helși. Ahla, chuen, și șul simatlis David că talie de discandalit. Dresc crasatian cu urieșe Gustavioze, cavita informația, rom, ahlahan zdak avebuli, sarala, anu mețahelat Gheorghi Ramișuili, da zurab joania zma, cogliko joania, ariam adzelike bicragas businesseși. Am asta dacă au șirebit și ghiuie și șvelis simatlis ca s-ar cuvat, ce între studia și boițuiet, patoni, erosic, îți marișuili, ehlar ahtel. Neubralot, minda rom condes ratingul televizia, rada. Ratingul televizia, vin mei se stua ruhure, bromelis, ragața s armul adgens, am șem cuva și premier ministrs, s armul udgenelia, ra. Am intomat zgava că te e sac, mera, medii era pe rugau, vezi, tau și upale medii izdria, dar mindo, dar tau și upale medii izdria, ragați, ahali și mă brumebit, dar ahme nici de ce mi televizii sa, i se ratingul obiske, da. Egi coda e, gra, rus tau și vasul gasi, da, business interese, biara pe rugau, asta. Da, patoni, surab juania. Patonu Eros, გამარჯვებული ხალხის ტელევიზია გაქვთ, ჯორჯია ონლაინი გაქვთ, სავაჭრო სამრეწველო პალატა გაქვთ, გაზეთი 24 საათი გაქვს, ამას უ ყველაფერს თავი დავანებოთ, ტუსიკების მაღაზიაც გაქვთ, კაი სჭამთ, კაი სვამთ, კაი მანქანა დაკვებათ და კაი დაცვას დაკვებათ. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ერთი პროვინციელი ბიჭისთვის. Და მეტი რა გინდათ? Ha? Ha? Რას გეტყვით, იცი? Схвата шорис шевардназец ერთი პროვინციელი ბიჭი იყო რა მარა დაინახეთ სადაფრინდა სტალინზე აღარაფერს არ ვამბობ მადლობთ ბატონო ზურა გამარჯვებული ხალხის ტელევიზია აქვს ჯორჯია ონლაინი აქვს სავაჭრო სამრეწველო პალატა აქვს გაზეთი 24 საათი აქვს ამას უ ყველაფერს თავი დავანებოთ ტუსიკების მაღაზია აქვს Da, ეს ძალიან დიდი მიღწევა ერთი პატარა პროვინციელი ბიჭისთვის. Დაცვას დაყვება და კაიმანქანაც ემსახურება. Da, ბოლო-ბოლო რა უნდა? Რას გერჩით?
Ha? Ha? Ara, ra. Ce mi brali era, ce mi brisaz leu granț, ho unda ițodegat. Mere mai înț hoiț ro bolos bumerangivit ce mogi brundeba, ra. Madlop. Atvera. Dar ce unde ta huide? Ahla mi-a mas pe varga o cere. Dar am tu gacir de mame varga o cere. O unde ta huide? Sam la mas zihar. Nu la mas ge rat sahar. Cargi, cargi. Avem ce în iticre. Gheorghi sa cose. Გამარჯობათ. თქვენ უყურებთ ნაბოკოს, მე კი ლოლიტა გახლავართ. დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ დავით ხალვაში, იგივე ქელფეთა. ამან საგაგებო მდგომარეობა და მიტინგი ჩატარება არ შეიძლება და? და ჯემალ გოგიტიძე. საგანგებო მდგომარეობაა და მიტინგი ჩატარება არ შეიძლება. ქელფეთ. მიტინგი რატომ დაარბიეთ? საგანგებო მდგომარეობა და მიტინგი ჩატარება არ შეიძლება. იმაგრამ შვიდობიანი მიტინგი იყო და ეგრე დარბევა შეიძლება და საგანგებო მდგომარეობა და მიტინგი შეიძლება არ შეიძლება. ჩვენ მაგის მეტი არაფერი არ იცი. საგანგებო მდგომარეობა და მიტინგი შეიძლება არ შეიძლებაო. ფუ, შენი. ჩემა ეს დებილია. საგანგებო მდგომარეობა და მიტინგი შეიძლება არ შეიძლება. ნუ, ჩემა შენ დებილი ხარ. Debil vizaje se da sakan ke bodu govare ova da vidigi shatare va cheleva. Eseni arien ra. Hoteva magar tamers kastavdit. Vaguret. Aba shea pultret. Mudi. Takdir. Kachedit. Tkuano qordit nabokovs. Ra ha ha shkar ukra angit. Cargi, cargi, Gheorghi s-a coțat, ia bă, cargat. Camar, ciobat, când cu urăți rațchi n-a fost pe care n-a fost. Mecă ciolocă-i schidi gah la ori. Treci în studie și mă uițuiet, asla n-a bășitze. Eee, mecă-i gadaut găbi mara. Ăsta i de tu aici, a dragi să mă și are covid martanile. Da, Mihail Saakashvili. Ah! Şede Gheorghe Marodi sari? Ah, noiembrie și ara baiță tot bahar bahar de ramo este, să îndeni să cred că gata să tot de agere o să fiți problemă, nu să guarebelia. Agen, ახლა მომავალში რა პრაზნიკია? Ah, ხო, აგვისტოში არის მარიამობა. Აგვისტო არის ძალიან კარგი. Აგვისტოში. Ну, аслан. Куда ты тут клевать рамзе? Рага уна гитхрат. Мец авал. Ки. Элапер патрони габо учтеба. Потсац патрони габо учтеба. Сабажосац патрони габо учтеба. Аграм. Кули. Имазе цхдеба. Ром. Бамшта опера зрага ешелеба. Pauză pe discen, așa la vina care gai e no? Madlo. Ma tu nu Mihail? Ha? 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 Ara isa kide. Moitze toti. Alo, Gheorghi. Bicho, shen kompyutershi tamashebi ragatsebi ara gak? Tetrisi ari? Sa desktopzia? Tu gameshi. Desk jigari khar. Jigari kharasho kai.
ეს იგი პრობლემები ძალიან ბევრია, მე აბსოლუტურად მუშაობის სხვა სტილი უნდა შევიმუშაო, რომ ხალხს დავანახო შედეგი, რომ აი წინსვლა იყოს, ქალაქში იყოს წინსვლა, ყველაფერი კეთილმოწყობა, ყველაფერი გაკეთდეს და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ ხალხმა თავი იგრძნოს უფრო კმაყოფილად და თავისუფლად. მადლობ. ბატონო მიხეილ. თქვენ საერთაშორისო თვალსაზრისით ჯერჯერობით დამწყები პოლიტიკოსი ხართ. და ევროსაბჭოს გენერალურ მდივანს რომ მიადეკი. ნარევ ხომ არ იქნება თქვენთვის ასეთ ფიგურასთან ჭიდილი? ნადრევი არა შმნადრევი კიდე რა. აი ხა პროსტა ისეთ პალასაზე ვარ და აი ისეთი აკრეფილი მაქვს ვალტერ შუმერი კი არა გმოვიდო მო ჯორჯ ბურტს გამოვაგდებ თეთრი სახლიდან რა. არა პროსტა ჯერ არ მინდა. მადლობ. თქვენ უყურებით ერთლარიანს, ნიკო ფიროსმანთან ერთად. კარგად გამოდოთ. აჰ, ვერ გავიგე რატომ რა. ეს ლუკას კანახი რომ ყოვეს, მე-16 საუკუნეში ნახატული. და ორი დღეა ბაზრის უნგები დაატარებენ. ეს 50 მილიონ დოლარად შეფასებული ხომ ფუჭდება. თან პრეზიდენტთან რომ მიიტანეს კამდეში და ანახეს ვიპოვეთო. ეს რაღა ფონდი იყო, მე რომ მობილური დავკარგე და გუშინ დავიბრუნე. ეხლა რა მიშასთან უნდა მივიტანო და ვანახო ვიპოვეო? თან რომ ყველას იჭერენ. ასანაბაშიდის ხალხს იჭერენ, შევნეს კორუმპირებულებს იჭერენ, ქურდებს იჭერენ. არაფერი ამათეს წმინდა არ არის რა. ან მე кай ქვეყანაში მინდა წავიდე. ავღანეთში ან ერაკში წავალ. გამარჯობა. თქვენ უყურებთ ასან აბაშიძეს. მე კი მისი თქმული მოგონება გახსნა. ფეშენ სტუდიაში მოვიწვიეთ. ზურა ჟვანია. კაროჩე რა, ამ ხალხს ვერ გავაგებინე, რომ მე და მიშა ვართ ძმები იმენა. აი ესა დაანერ უთახოვება ჩვენ შორის არის და ერთად გავარ და მუდამ ერთად ვიქნები. და კობა დავითაშვილი. ვა, ვერაფრით ვერ გაიგო ამ ხალხმა, რომ მე ვარ ნამდვილი ოპოზიცია და არავისთან შეკრული არა ვარ. რას ვახურებ, ხო? სულ გულით ვახურებ ყველაფერს და საერთოდ ეს თავრობა საერთოდ არ მევასება მე. აი ასე. ბატონო ზურა. ოპოზიციამ თქვენი ბიუჯეტი კრიტიკის ქარცეფში გაატარა და ასე სწრაფი ტემპებით როგორ მოახერხეთ მის დამტკიცება? ძალიან გამიჭირდა. ძალიან გამი. ოპოზიცია, ეს ოპოზიცია კი. მადლობ. ბატონო კობა. თქვენ რამდენი წამდე იყვიოთ? მაინც რაც უნდა იმას აკეთებენ და. და როგორ აპირებთ თქვენ ოპოზიციურ ბრძოლას გაგრძელებას? Ну, რა უნდა ვქნათ ახლა? ფრაქციას შევქნით ახლა მე ზვიადა ძიძიგური. მადლობ. კვენ ყურებით ასან აბაშიძეს. კმილ მოგონებებთან ერთად. კარგად ძალებოთ. Алло. Эроси. როგორ ახარ ძმა? ამდგებ შემ, ბიჭო, ამდგებ შემ, გიხურებ, არ გეტყინოს რა.
Ha, puli gada cu ochi de zidă cu ochi care se dă zile to. Dai mi tot tare. Hai ce rogor cu ochi arhar. Minga da cu ochi dară. Ho ho magan. Ho magan magan. Ho vanum vanum mera bishuna. Ho cargi. Cam aici unii. Ce mi zoma găgus? Găgus am ce mi zoma. Ho, cargi. Anda ce ai tăiat mu? Cam mi are. Ho, anda ze. Ce? Ce mi anda ze? Ah, ho, modici ce mi Ho, ce mi anda ze? Ho, aba cargat. Na cau. Gamarjobat. Tkvan uqvert Mikhail Saakashvilis. Meki misi kibernetikuli oreuli gakhlavart. Des chven studiashi moviciet Batumis meris moavleobis shemsrulebeli Surmanidze. Aha zmao, ager bazari da ager tkvan vis gidat istadishnet ra ar dramatsqvedes nervi katso. Da. Ajaris droebiti administratsiis metauri Batoni Varshalomidze. Tkven sheileba ar mitsdon, magram kai tipi var. Mishas jgupele viqa. Batono Levan. Batono Eduard. Ekhla ik. Ajarashi. Pasumis gebel tanandeobaze. Tanandeobis pirs vinda nishnavs? Tanandeobis pirs gaachnia. Kargit. Mashin Batumis bazris direktors vin nishnavs? Magas nishnavs Misha. Sagașu. Da, Sarpi Sabrjo Supros. Magasat Misha. Bulvaris directors. Misha, Misha. Batumit bilis matarabis mankanes. Magas Joania Danishnaus. Kobleti stadionis kazakhtelis metalkures. Magasat Joania Danishnaus. Da, Batumit bulvarshi rom mesemichka kalebizian. Imat min nishnaus. Imata Joania. Magas nishnaus, ai Misha visats danishnaus, bulvaris uprosat, ai is. Da, ez Batumis mers, uzene sabjos deputateps, sartu nandavom tavrobas, vin nishnaus, Misha tu Joania. Acharis autonomiu respublikis khelis uplebas arravin arta nishnaus, mas khalkhi aichis. Da, oitze eto, tu, mak khalkhis archevom tavrobas. Arăviți danișul ar șeuzlia. Mărși, tu sari în raiva lebat. Rada, mișa da zvania rom ac halc danișnave, magat magiuiat modcu e fuhăbi rom ar ceamă uidnen da ar șemă guet enor, magat zgava controle, ciuen, il. Ho, saheze da vacur debit, olas, da, veranul nu mugat uibs, me saheze olas uici nou. Da, maxac mișiu șestu mar mugi uidet, pasul zgebel de vine areis. Ai, magat ze, bevizrunet. Ara, magaze, mă vizrunem. Ara, ce nu vizrunem? Ara, ara, mă vizrunem, mă. Mă, dlopt. Tu că nu gândești, mi-s Mihail Saakashvilis. Mi-s kibernetikul oreul.